დილამშვიდობის ბიჯეო ჯგუფი ბიზნესებს აცალკევებს. ეს არ არის გაყოფა, ეს არის გამრავლება. ამბობს ირაკლი გილაური, საქართველოს ბანკი და ჯგუფის საინვესტიციო ბიზნესი ცალ-ცალკე კომპანიებად ყალიბდება. დღემდე ბიჯეო ჯგუფში ორივე მიმართულება ფუნქციონირებდა ამ გამრავლების. შემდეგ კი ლონდონის ბირჟაზე სამი კომპანია დამოუკიდებლად იქნება წარმოდგენილი, მალე კიდევ ერთს უნდა ველოდოთ, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. აი რაც შეეხება გუშინდელ პრესკონფერენციას, მასზე ირაკლი გილაურმა იმ დეტალებზე ისაუბრა, რომელიც ორი დამოუკიდებელი მიმართულების განვითარებას გულისხმობს. ჩვენი აზრით დამოუკიდებლად განვითარება ამ ორი კომპანიის, რომელიც ორივენი იქნება წარმოდგენილი ლონდონის ბირჟაზე, მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ბიზნესისთვის, ჩვენი მომხმარებლისთვის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო მეტ კაპიტალს მოვიზირავთ დამოუკიდებელი კომპანიის შემთხვევისას და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი იქნება შემდგომი განვითარებისთვის. როგორც საბანკო, ისე საინვესტიციო მიმართულებით ჯგუფი დამოუკიდებელი სამეთვალყურეო საბჭოების ფუნქციონირებას აანონსებს. რაც შეეხება მენეჯმენტს, ორთავე შემთხვევაში ერთმანეთისგან დამოუკიდებელი მენეჯმენტი იქნება წარმოდგენილი, რაც გილაურის თქმით ორივე მიმართულების სწრაფს და ხელს კიდევ უფრო მეტად შეუწყობს. ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში ირაკლი გილაურს ნილ ჯანინი ანაცვლებს, თავად გილაური კი საინვესტიციო მიმართულებას იბარებს. საბჭოს თავმჯდომარეობას და გენერალურ დირექტორობასაც საკუთარ თავზე იღებს. აი საინვესტიციო ბანკი აქტიურ და უფრო სწრაფ მზარდ მომავალს აანონსებს. ამავე დროს საინვესტიციო ბანკი საქართველოს ბანკში აქციების 9.9%-იან წილს იტოვებს და ამას მომგებიანი საინვესტიციო გეგმით ხსნის. ბიჯეო ჯგუფის დარჩება 9.9% აქციების წილი საქართველოს ბანკში და რატომ ბიჯეო ჯგუფი არის საინვესტიციო ჯგუფი? ჩვენ ვიგვაჩნია, რომ საქართველოს ბანკს აქვს ძალიან კარგი მომავალი. შესაბამისად, გვინდა რომ ეს შემდგომ აქციის ფაზის ზრდაში ჩვენც ვიყოთ მონაწილეობა, როგორც საინვესტიციო ჯგუფმა. არ გამოვიწყოთ სხვადასხვა ინვესტიციებს განვახორციელოთ სხვადასხვა ქართულ საჯარო კომპანიებში, როგორც ბიჯეო ჯგუფმა. თავის მხრივ ბიჯეო ინვესტმენტ ჯგუფში შემოვალ ბიზნესებს IPO-სთვის ამზადებს. ჯგუფის თავმჯდომარე და აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ენერგეტიკის მიმართულებით ინვესტირება გაგრძელდება. Georgian Global Utilities აქციების საჯარო შეთავაზება 2-3 წლის პერიოდში მოხდება. გაყოფასთან დაკავშირებული ინფორმაცია, როგორც ირაკლი გილაურმა თქვა, აქციონერებმა საკმაოდ და ძალიან პოზიტიურად მიიღეს და გუშინ აქციების ფასი 3%-ზე მეტად გაიზარდა. ამბობენ, რომ დადებითი გამოხმაურება იყო ინვესტორებისგანაც. თავად საქართველოს ბანკი კი ჰოლდინგურ შეზღუდვებს ევროპასთან დაახლოების ამბიციებით ამართლებს. ბანკის CEO აღმასრულებელი დირექტორი კახა კიკნაველიძე საფინანსო სექტორის ზედამხედველობაში დაგეგმილ ახალ სტანდარტებს შეერთებულ შტატებსა და სხვა განვითარებულ ბაზრებთან მიმართებაშიც განიხილავს. აღნიშნავს, რომ კანონმდებლობით საქართველოს სულ უფრო და უფრო სცილდება განვითარებად სამყაროს. ბიჯეო ჯგუფის საინვესტიციო და საბანკო გაყოფის პრეზენტაციაზე კახა კიკნაველიძემ განაცხადა, რომ ჯგუფის მიმართ ყველა უხერხული კითხვა საბოლოოდ მოიხსნება ის უხერხულობები, რაც პორტფელური კომპანიების დაფინანსებისას წარმოიქმნებოდა. თუმცა ამასთან კახამ აღნიშნა, რომ ამ კითხვების საფუძველი რეალურად არც დღეს და არც აქამდე არსებობდა. ბანკი, რა თქმა უნდა, ძალიან მყარ პოზიციაშია და ყველა სეგმენტში ფუნქციონირებს, როგორც საცალო კორპორატიული ისე აქტივების დაგროვების სეგმენტში და ჩვენ გავაგრძელებთ ყველა მიმართულებით მუშაობას, ანუ ჩვენი პოზიციები დღეს ბაზარზე აღნიშნავს, რომ ის წარმატება, რომელიც ბოლო 10 წლის განმავლობაში ბანკმა მიაღწია, იყო დაუღალავი შედეგი მენეჯმენტის გუნდის და მე კიდევ ერთხელ მინდა ირაკლის მადლობა გადაუხადო იმ განუზომელი წვლილისთვის, რომელმაც ბანკის განვითარებაში შეიტანა. ირაკლი გილაურმა კახა კიკნაველიძისგან მადლობა დაიმსახურა, კახამ ირაკლისგან.
პოზიტიური დღე იყო გუშინ საქართველოს ბანკისა და ბიჯო ჯგუფის წევრთათვის, სრულდება მათ შორის ბიჯო ჯგუფის წევრებისათვის საქართველოს ბანკში დაკრედიტების მისაღებად ჩაკეტილ კარს ხსნის. აქამდე ბიჯო ჯგუფის შემადგენლობაში შედიოდა როგორც ბანკი, ასევე საინვესტიციო ბიზნესი. საინვესტიციო ბიზნესში კი ერთიანდება საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი, როგორც მოგახსენეთ, Georgia Global Utilities, რომელიც ფლობს GVP სამშენებლო კომპანია ემკვადრატს თელიანიველი. ორი ერთეულის განცალკევებით ჯგუფი ბიზნესის განვითარებასა და ზრდას ელოდება. ჯგუფის საინვესტიციო ბიზნესში გადაინაცვლებს სადაზღვევო კომპანია ალდაკი. საინვესტიციო კომპანიამ საინვესტიციო მანდატის სრულად დაუფლების შემდეგ უნდა მოიცვას ყველა დარგი. ბიჯო ქვეყანაში ნომერ პირველი ინვესტორი უნდა გახდეს. ინვესტირება, ინსტიტუციონალიზაცია, კაპიტალიზაციის გაზრდა, მიმზიდველ აქტივად ჩამოყალიბება და გაყიდვა. ირაკლი გილაურმა კომპანიის საქმიანობის მთავარი ეტაპები ასეთი თანმიმდევრობით გამოყო. აი ასე, ჩვენ ამ დღეებში კიდევ შემოგთავაზებთ სიახლეებს ამ ჯგუფის საქმიანობის შესახებ, მათ შორის სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებებს, რომელიც წინ უძღოდა ამ გაყოფას. უпростоრად გამრავლებას, როგორც ამას ირაკლი გილაური ბრძანებს. გამრავლდნენ. კიდევ სიახლე გლობალური ბაზრებიდან PricewaterhouseCoopers პირველი ქართველი პარტნიორი ყავს ლაშა ჯანელიძე. გამოცხადდა პროფესიული მომსახურების კომპანია PricewaterhouseCoopers საქართველოს აუდიტის პარტნიორად. წლების განმავლობაში ლაშა ჯანელიძე თანამშრომლობდა PricewaterhouseCoopers აუდიტორულ, საკონსულტაციო, საგადასახადო და სამართლებრივ სფეროებში მომუშავე გუნდთან. თორშტების 2005 წლიდან იყო. ახალი პარტნიორის მიღება PricewaterhouseCoopers პრაქტიკის ზრდისა და განვითარების კიდევ ერთი მტკიცებულებაა. ეს მნიშვნელოვანი ეტაპია ჩვენი ხალხის კარიერაში. PricewaterhouseCoopers პარტნიორები წარმოადგენენ ღირსეულ ხელმძღვანელებს, რომელთა მოწოდება საკუთარი თავის და გუნდის წევრების განვითარება. მინდა გულწრფელად მიულოცო ლაშას და PricewaterhouseCoopers საქართველოს განაცხადა ოლგა სიდონსმა, PricewaterhouseCoopers აღმასრულებელმა დირექტორმა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში. ქალბატონებო და ბატონებო, ლაშა ჯანელიძე გახლავთ სერტიფიცირებული და იმავდროულად ნაფიც ბუღალტერთა ასოციაციის დიპლომირებული წევრი. PricewaterhouseCoopers კი შედის სხვადასხვა შემავალი კომპანიები არის 157 ქვეყანაში განთავსებული და მასში დასაქმებულია 223,000 ადამიანზე მეტი. პრაისის ოფისი საქართველოში 2005 წელს გაიხსნა და სწორედ ამ წლიდან ფუნქციონირებს. მე მინდა მიულოცო ლაშა ჯანელიძეს ეს აღიარება, მართლაც აღიარება და დასტური მაღალი პროფესიონალიზმისა და PricewaterhouseCoopers ასევე წარმატებები უსურვა. მე მგონი საკმარისია დღეს ჩემი პროლოგისთვის, მით უმეტეს ანა ლაპიაშვილს სუპერ საინტერესო ამბავი აქვს თქვენთვის მომზადებული. თქვენ წარმოიდგინეთ ამჯერად ჟურნალ Times-ზე დაღმობით და არა Forbes-ზე. მიუხედავად იმისა, რომ ხართ TV პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. კაი გამარჯობა კიდევ ერთხელ და ანა ლაპიაშვილს მოვუსმინოთ ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით გიორგი, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელებს. ქონება, რომელსაც Forbes ითვლის, ხშირად განსაზღვრავს ხოლმე გავლენიანობას. თუმცა ამ შემთხვევაში Time-მა მაინც პრიორიტეტი პოლიტიკურ ძალაუფლებას მიანიჭა უმეტესად და გამოკითხვის შედეგებს, რომელსაც უკვე საზოგადოების განწყობები განაპირობებს. მოკლედ, ამერიკულმა ჟურნალმა Time-მა ინტერნეტში ყველაზე გავლენიანი ადამიანების ყოველწლიური სია განაახლა. 25 ადამიანისგან შემდგარ სიაში ისეთი ადამიანები შევიდნენ, რომლებსაც გამოცემის აზრით გლობალური გავლენა აქვს სოციალურ მედიაზე და შეუძლიათ მსოფლიოს ახალ ამბებს ტონი და მიმართულებები მიუთითონ. ალბათ გახსოვთ სოციალური მედიის გავლენებთან დაკავშირებით განსაკუთრებული მნიშვნელობა მათ შორის დონალდ ტრამპის არჩევნებისაც იყო ხაზგასმული და არაერთხელ აღინიშნა, რომ სოციალური მედია ხშირ შემთხვევაში საზოგადოების აზრის ფორმირებას იმდენად ახდენს, რომ ისეთ დიდ ქვეყანაში, როგორც შეერთებული შტატებია, მოსახლეობის თუ ფართობის მიხედვით შესაძლოა მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს და ერთ-ერთ მთავარ გადამწყვეტ ფაქტორადაც დასახელდეს. Time-ის უკვე 3 წელია ადგენს და ამისთვის კონკრეტული პირების გამომწერების რაოდენობასაც ითვლის, ანუ მათ რაოდენობას, ვინც თქვენ სოციალურ ქსელში თქვენი პოსტების მკითხველი არის. მიმდინარე წლის ინტერნეტის ყველაზე გავლენიანი ადამიანების სიაში კი 2 პოლიტიკოსია. ესენი არიან კორუფციასთან ბრძოლის ფონდის დამაარსებელი და რუსული ოპოზიციის ლიდერი ალექსეი ნავალნი
და შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. აი ისიც. ასევე სიაში მოხვდა ჰარი პოტერის ავტორი ჯოან როულინგი, ამერიკელი მსახიობი და მოდელი კიმ კარდაშიანი, პლატფორმაზე Indivisible Guide-ის დამაარსებლები, მომღერლები კეტი პერი და რაიანა, 7 წლის სირიელი გოგონა, რომელიც ალეპოში იმყოფებოდა და სოციალურ ქსელში ომის მიმდინარეობას სწორედ ამ ფორმით აღწერდა. მოკლედ, გავლენების სხვადასხვანაირია, სხვადასხვა მიმართულებით და შესაძლებლობას იძლევა, მათ შორის 21 საუკუნეში ინტერნეტი, რომ სულაც არ იყოთ პრეზიდენტი, პრემიერი, მაგალითად, რა ვიცი, გქონდეთ მილიარდობით ქონება ან ასე შემდეგ, იმისთვის რომ გავლენები მოიპოვოთ. კიდევ ერთ საერთაშორისო რეიტინგებს უნდა გადავხედოთ, აი ამჯერად უკვე Forbes-იდან, ამას ალბათ მიხვდებოდა ყველა, როდესაც გაიგებს, რომ The Banker 2017-ის 1000 საუკეთესო ბანკის ჩამონათვალიდან მინდა რომ გარკვეული ინფორმაციები განვაახლო. წლევანდელ რეიტინგში Brexit-ის ფონზე გაერთიანებული სამეფოს ბანკები ჩამოქვეითდნენ. ასე მაგალითად Royal Bank of Scotland-ის სიაში მე-19 ადგილიდან 30-ზე აღმოჩნდა. Lloyd's 24 ადგილიდან 35 პოზიციაზე მოუწია გადანაცვლება და HSBC-მ სიაში მე-9 ადგილი დაიკავა. მიუხედავად ამისა, ბანკის მოგება მაინც 62%-ით შემცირდა და ბოლო 7 წლის განმავლობაში ეს ყველაზე ცუდი შედეგი აღმოჩნდა ამ ბანკისთვის. 2008 წელს HSBC მსოფლიოს 1000 საუკეთესო ბანკს შორის პირველ ადგილს იკავებდა. ამავე წელს ბრიტანული ბანკების საერთო მოგება მსოფლიო ბანკების მოგების 10%-ში შეადგება, მაგრამ ამ ყველაფერს ვითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, იმ ფონზე, როდესაც წელიწადი და ერთ თვეა დაახლოებით გასული, მას შემდეგ, რაც Brexit-თან დაკავშირებით ბრიტანეთმა გადაწყვეტილება მიიღო და პროცედურების აქტიური განხილვა მიმდინარეობს უკვე რა ფორმით უნდა დატოვოს დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირი. ეს მაჩვენებელი ამჯერად 1.8%-ამდეა შემცირებული. შედარებისთვის კი ფრანგული ბანკების მოგება 2017 წელს 39.6 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც ბრიტანულ ბანკებზე თითქმის ორჯერ მეტია. ამ ყველაფერს შეგვიძლია ვივარაუდოთ ისიც, რომ ევროპულ საბანკო სივრცეში გადანაწილებები იცვლება და შესაძლოა არის, რომ კომპანიებიც, რომლებიც მათ შორის ბრიტანეთში იყვნენ ბაზირებულები და პრინციპში ამას იმუქრებოდნენ კიდეც ისინი, რომ შეიცვლიდნენ სათავო ოფისების მდებარეობას და მისამართს. 2017 წელი წარუმატებელი მხოლოდ ბრიტანული ბანკებისათვის არ ყოფილა. მთავარი წაგებული ამ შემთხვევაში იტალიაა. იტალიურმა უნიკრედიტმა რეიტინგში 45 ადგილი დაიკავა, ნაცვლად მე-16 ადგილისა. ჯამში ბანკმა 10.9 მილიარდი დოლარი დაკარგა. 2017 წლის საუკეთესო ბანკებს შორის კი კვლავ ჩინური ბანკები დომინირებენ, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის 5 საუკეთესო ბანკის მოგება შემცირებულია. წყლის ყველაზე წარუმატებელი ბანკები კი ასე გამოიყურება: იტალიური უნიკრედიტი დანაკარგი 10.9 მილიარდი, ესპანური Bank Populari დანაკარგი 5.1 მილიარდი დოლარი, ბრიტანული RBC დანაკარგი ამ შემთხვევაში 5 მილიარდ დოლარს აღწევს, იტალიური Banca Monte de Panchi di Siena დანაკარგით 3.4 მილიარდი დოლარი და საბერძნეთის ნაციონალური ბანკი, სადაც თითქმის 3 მილიარდია დანაკარგი 2.9. რეიტინგში პირველ ადგილს უკვე მე-5 წელია ჩინური ICBC იკავებს, ჯამში ჩინური ბანკების მოგება თითქმის 9%-ით არის შემცირებული, რუსულმა სპერბანკმა კი რეიტინგში მე-15 ადგილი დაიკავა. ესეთი ამბები გვაქვს მსოფლიო საბანკო სისტემაში. არც ისე კარგი წელი ყოფილა ბანკებისათვის, როგორც მოისმენთ, თუმცა არჩივი. რამდენიმე მილიარდის დაკარგვა. მხოლოდ გვახარებს. ნუ ისეთი გარდამავალია. 4 ივლისი ბევრი თარიღით არის გამორჩეული მსოფლიო ისტორიისთვის, თუმცა გუშინ ბიჯიო ჯგუფის მმართველმა პარტნიორმა ირაკლი გილაურმა დაანონსა ისტორიის ახალი ფურცლის გადაშლა საქართველოს ბანკის და მთლიანად ჯგუფის ისტორიაში. ჩვენ ცხადია მივადევნებთ თვალყურს, რამდენად შევა რეალურად ეს მოვლენა 2017 წლის 3 ივლისის თარიღით ქართულ ისტორიაში, თუნდაც საფინანსო ინსტიტუტების ჩამონათვალებს არ უჩვენს. დაახლოებით ნამდვილად ასეა, მაგრამ მოდი ვნახოთ კიდევ 4 ივლისს. რა არის მომხდარი მნიშვნელოვანი მსოფლიოში, გავეცნოთ ჩვენების მომზადებულ კალენდარს.
1776 წლის 4 ივლის ფილადელფიაში მიიღეს ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაცია. ისტორიული დოკუმენტი, რომელშიც ჩრდილოეთ ამერიკის ბრიტანული კოლონიები დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობას აცხადებენ, ერთხმად იქნა მიღებული მეორე კონტინენტური კონგრესის მიერ. 1776 წლის 6 ივლის დეკლარაციის ტექსტი პირველად გამოქვეყნდა გაზეთში. 8 ივლის კი ასევე პირველად იქნა წაკითხული ფილადელფიის ცენტრალურ მოედანზე. დამოუკიდებლობის დეკლარაცია გახდა პირველი ოფიციალური დოკუმენტი, რომელშიც კოლონიები ამერიკის შეერთებულ შტატებად მოიხსენიება. 1934 წლის 4 ივლის დაიბადა მწერალი გურამ რჩეულიშვილი. 1957 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტი. ამავე წელს ჟურნალ ცისკარში გამოქვეყნდა მისი პირველი მოთხრობები, რომლებმაც მაშინვე მიიქცია მკითხველთა ყურადღება და ახალგაზრდა მწერალი პოპულარულ შემოქმედად ექცია. გურამ რჩეულიშვილის შემოქმედებითი ბიოგრაფია სულ 3 წელიწადს იცვლის. სიცოცხლეში მან მხოლოდ 7 მოთხრობა გამოაქვეყნა. შემოდგომა ბაბუა კოტესის სათაგური, სიყვარული მარტის თვეში, ნელი ტანგო, თვითრთვილა, usახელო უფლის ციხერი და სიკვდილი მთაში. მოთხრობების პირველი კრებული სალამურაკი მისი გარდაცვალების შემდეგ 1961 წელს გამოიცა. მიუხედავად სამწერლო ასპარეზზე მოღვაწეობის პატარა პერიოდისა, გურამ რჩეულიშვილმა შეძლო ისეთი ნაწარმოებების შექმნა, რომლებიც ქართულ პროზაში მნიშვნელოვან ადგილს იკავებენ. მიუხედავად იმისა, რომ გუშინ 4 საათი გავატარე ეთერში, საქმიანი დილის და ქალების ნარატივის და განცალაღიძეს გადამკიდე, ან უბრალოდ Forbes Women-ის გადამკიდე, რომელიც საინტერესოა ძალიან და გაყიდვაშია Forbes-ის სხვა პროდუქტებთან ერთად. შემიძლია ვთქვა, რომ არც დღევანდელ ნარატივს უჩივით, გულისხმობ საქმიანი დილის და არც განცასი. სუპერ საინტერესო სტუმრები ემზადებიან სამშაბათს. საიმისოდ, რომ თქვენი განწყობა იყოს მოწოდებული როგორც საქმიანი, შემოსავლიანი, მოქოქილი და შებერილი, როგორც მე მიყვარს ხოლმე. შესაბამისად, მოდი ვნახოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ანონსი. ამასობაში ანა უკვე ემზადება საკმაოდ საინტერესო საინფორმაციო კოლაჟისთვის ბიზნესსა და ეკონომიკაზე. საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ეკა ადამია ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის პროგრამების სამმართველოს უფროსი ევა ბოჭორიშვილი Galt Taggart-ის ეკონომისტი და Galt Taggart-ის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე. სტუმრება დევი ხეჩინაშვილი საქართველოს სადაზღვევო ასოციაციების გამგეობის თავმჯდომარე და კონსტანტინე ბეკუა ნერგეტას თანადამფუძნებელი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV Pirveli-ზე. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ ეთერს ჩვენი მაყურებლებისათვის, რომლებიც TV Pirveli-ზე გვიყურებენ და რა თქმა უნდა გვისმენენ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. და ისევ სტატისტიკის მონაცემებს უნდა გადავხედოთ. საქართველოს წმინდა საერთაშორისო საინვესტიციო პოზიციამ 2017 წლის 31 მარტის მდგომარეობით 20.8 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც მოშიპოს 143.8%-ია. ეს მაჩვენებელი წინა კვარტალთან შედარებით 1.2 მილიარდი დოლარით არის გაუარესებული. 2017 წლის 31 მარტის მდგომარეობით კი მთლიანი საერთაშორისო აქტივები 7.7 მილიარდი დოლარია, რაც წინა კვარტალის მაჩვენებელს 61.3 მილიონი ამერიკული დოლარით აღემატება. მთლიანმა საერთაშორისო ვალდებულებებმა კი 28.5 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა კვარტალის მაჩვენებელზე 1.3 მილიარდი დოლარით მეტია. თვეში საქართველოს 2.996.170 საერთაშორისო მოგზაური ეწვია. სტატისტიკური მონაცემები ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გუშინ გამოაქვეყნა და გიორგი ჩოგოვაძე აღნიშნა, რომ მხოლოდ ივნისში საქართველოს 660.493 საერთაშორისო მოგზაური სტუმრობდა, რაც 28.5%-ით მეტია ვიდრე გასულ წელს. მათ შორის ტურისტების რაოდენობა 43%-ით 328.314 ადამიანს შეადგენდა.
შეადგენდა. იანვარ-ივნისისთვის მაჩვენებლებით კი უცხოელი მოგზაურების, ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათი და მეტი დაჰყვეს საქართველოში, შეადგინა 1,39,982, რაც 295,166-ით მეტია 2016 წლის იანვარ-ივნისის მაჩვენებელზე, ზრდა 29%-ს ცოტათი აღემატება, 29.1%-ია. 2017 წლის იანვარ-ივნისში კი ყველაზე მეტი ვიზიტი დაფიქსირებული არის აზერბაიჯანიდან. ამ შემთხვევაში მატების კოეფიციენტი 7.4%-ია, სომხეთიდან 16%-ზე მეტით გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა, თურქეთთან დაკავშირებით კლების მაჩვენებელი გვაქვს 15.9%, თუმცა მაინც მესამე პოზიციას ინარჩუნებს. რუსეთიდან 27.5%-ით მეტი შემოვიდა და ირანიდან 223.4%-ით ზრდაა განხორციელებული. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ასევე ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, საიდანაც საქართველოში ჩამოსვლების რაოდენობის ზრდის კუთხით იანვარ-ივნისში გამორჩევა ავსტრია 54%-იანი ზრდით, ნიდერლანდები 36%-იანი ზრდით, გერმანია 32%-იანი ზრდით, გაერთიანებული სამეფო 28% და საფრანგეთი 23%-იანი ზრდით. ლიტვას შემთხვევაში ზრდის მაჩვენებელი 17%-იანია. განსაკუთრებული ზრდაა დაფიქსირებული ირანიდან, როგორც გითხარით 223%, უზბეკეთიდან 163%, საუდის არაბეთიდან 159%-იანი, ინდოეთიდან 133% და ისრაელიდან და ჩინეთიდან შესაბამისად 48% და 41%. უცხოელი ვიზიტორების ზრდამ ტურიზმიდან შემოსავალიც გაზარდა. ოფიციალური მონაცემებით პირველ კვარტალში ქვეყანამ უცხოური ტურიზმიდან მიიღო ჯამში 434.6 მილიონი დოლარის შემოსავალი, რაც 82 მილიონით მეტია 2016 წლის პირველი კვარტალის მაჩვენებელზე. ტურიზმის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 2017 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით შეადგენს 6.8%-ს. ზრდა წინა წელთან შედარებით ამ შემთხვევაში 0.8%-ია. 2017 წლის იანვარ-მაისის მონაცემებთან დაკავშირებით საერთაშორისო მოგზაურების მიერ უცხოური საგადასახადო ბარათებით განხორციელებულმა ოპერაციებმა კი შეადგინა 786.282 ლარი. წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით კი ეს 33.4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გასულ წელს ტურიზმიდან შემოსავალი იყო 2.2 მილიონი ლარი, ზრდა კი 230 მილიონ დოლარზე მეტი. ტურისტებს სულ მალე ახალი აეროპორტიც მოემსახურება. თბილისის აეროპორტში მოფრენის ტერმინალის გახსნისთვის მზადება მიმდინარეობს. ტავ-ჯორჯიაში კი ტერმინალის გახსნა ვადაზე 2 თვით ადრე ანონსდება, ეს ივლისის დასაწყისშია დაგეგმილი. ამ ეტაპზე ტერმინალის აღჭურვა უკვე აქტიურ ფაზაშია, ჩატარდა მიმდებარე ტერიტორიის გამწვანების და კეთილმოწყობის სამუშაოებიც და მოფრენის ტერმინალი არსებულს ეგრეთ წოდებული პიერის შენობით სპეციალური ხიდით უნდა დაუკავშირდეს. სამუშაოების დასრულების შემდეგ კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტს უკვე ჩასხდომის 5 ხიდი და 6 ბას-გეიტი ექნება. ორივე ტერმინალის წელიწადში ჯამში 3 მილიონ ნახევარზე მეტი მგზავრის მომსახურება იქნება შესაძლებელი. პროექტის ბიუჯეტი კი 33 მილიონი დოლარით არის განსაზღვრული. მცხეთ-ამთიანეთში სახელმწიფო რწმუნებულად გუბერნატორად ლევან ზაუტაშვილია დანიშნული. ამ განკარგულებას პრემიერ-მინისტრმა უკვე მოაწერა ხელი. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციითვე ზაუტაშვილი 2013-17 წლებში იყო კასტელ-ჯორჯიას გენერალური დირექტორი და მსოფლიო ბანკის პროექტებში მუშაობდა. დამთავრებული ჰქონდა აქვს ინდიანაპოლისის შტატების საერთაშორისო უნივერსიტეტის, ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტი და მთავრობის განკარგულების შესაბამისად ის ახალი გუბერნატორის რანგში მუშაობას უკვე დღეიდან შეუდგა. ზეთისხილის პლანტატორი კი მოსავალს საკუთარ საწარმოში გადაამუშავებს. საწარმოო პროცესს მინისტრი გაეცნო. ზეთისხილის ბაღების დათვალიერების შემდეგ საწარმო ჰოლანდიურ თურქული ერთობლივი ინვესტიციით და სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსებით აიგო. საინვესტიციო ღირებულება 5 მილიონ ლარს შეადგენს. ინვესტორი ბიზნესმენი გიორგი სვანიცია. ქარხნის მაღალი წარმატება კი ზეთისხილის მარინადის და ექსტრა ვირჯინის უმაღლესი ხარისხის ზეთის წარმოების შესაძლებლობას იძლევა. ამბობს ის. კომპანია კი საომავლოდ ექსპორტს სამხრეთ კავკასიის, ევროპის ქვეყნებში, ამერიკაში და დასეთ სივრცეში გეგმავს საექსპორტო ბაზრებზე, მათ შორის კარფურისა და სხვა საერთაშორისო სავაჭრო ქსელებთან თანამშრომლობით. საწარმო კახეთის რეგიონში 100 ადგილობრივ ასაქმებს.
თბილისში ბავშვთა სათვალეების ბრიტანული ბრენდი ზუბაგი შემოვიდა. ბრენდი ბავშვებს და მოზარდებზე აკეთებს ორიენტირს და 2006 წლიდან აწარმოებს ფერად ხელნაკეთ სათვალეებს და ოპტიკურ ჩარჩოებს. საქმის კურსთან კომპანიის დამფუძნებელმა ეკაბუაძემ აღნიშნა, რომ ბრენდი საშუალო და მაღალ სეგმენტზეა გათვლილი. ამჟამად ზუბაგი თბილისის მოლის სტენდით არის წარმოდგენილი. კომპანიაში კი ამბობენ, რომ შესაძლოა უახლოეს მომავალში ფილიალი ბათუმშიც გაიხსნას. ფართო მასებზე გათვლილ პირველ სერიულ ელექტროავტომობილ მოდელ 3-ს კონვეიერიდან 7 ივლისს ჩამოხსნიან. ამასთან დაკავშირებით ტვიტერზე ტესლას დამფუძნებელმა ილონ მასკმა დაწერა. პირველი 30 შემკვეთი საკუთარ ავტომობილს თვის ბოლოს უკვე 28 ივლისს მიიღებს, რის შემდეგაც წარმოების მოცულობა გეომეტრიული პროგრესით გაიზრდება და უკვე დეკემბრიდან ამერიკული კომპანია თვეში 20,000 ავტომობილს ერთიანად გამოუშვებს. ამ დროისათვის ტესლას 400,000-ზე მეტი დარეგისტრირებული შემკვეთი ყავს თავის ყველაზე იაფ ავტომობილზე და მისი ფასი $35,000-ია. წინასწარი მონაცემებით ავტომობილს 100 კმ/სთ სიჩქარის განვითარება 5,6 წამში შეუძლია. მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სპორტული ბრენდის Nike-ის მოგება 13%-ით გაიზარდა. კომპანიის წმინდა მოგება 2017 ფინანსური წლის მიხედვით $4.2 მილიარდია. მეოთხე კვარტალში კი 19%-ით ზრდა ფიქსირდება $1 მილიარდამდე. მოგება შემოსავლების ზრდამ განაპირობა, ამასთან შემცირებულია ადმინისტრაციული და კომერციული ხარჯები. კომპანიის შემოსავლები 6%-ით $34 მილიარდამდეა გაზრდილი. შვედური კომპანია H&M 2017 წლის მეორე კვარტალში მოგების ზრდასთან დაკავშირებით აკეთებს განაცხადს, რაც თავის მხრივ ახალი მაღაზიების გახსნას უკავშირდება. როგორც უცხოური მედია აღნიშნავს, H&M-ის სუფთა მოგება მარტი-მაისის პერიოდში 10%-ით არის გაზრდილი და $697 მილიონ შეადგენს. საანგარიშო პერიოდში კომპანიის ბრუნვა ასევე 10%-ით გაიზარდა. კომპანიის საოპერაციო მოგება კი $898 მილიონის დონეზეა. H&M მსოფლიოს მასშტაბით ახალი მაღაზიების გახსნას აქტიურად აგრძელებს, რათა ონლაინ გაყიდვებს კონკურენცია გაუწიოს. ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ რამდენიმე თვეში H&M მათ შორის საქართველოში გეგმავს, რომ ახალი მაღაზია გახსნას. ჩინეთის $9 ტრილიონიანი ბონდების ბაზარი კი საერთაშორისო ინვესტორებისათვის იხსნება. როგორც BBC აღნიშნავს, ინვესტორები ამას საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ელოდებოდნენ. ჩინეთის ბონდების ბაზარი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბონდების ბაზარია მსოფლიოში, თუმცა მხოლოდ მის 2%-ს ფლობენ საერთაშორისო ინვესტორები. ჩინური ბონდების შეძენა შესაძლებელია ბანკების, სადაზღვევო კომპანიების და ფონდების მენეჯერების მეშვეობით ჰონგ-კონგიდან. გადაფულოს სიცხეები დღევანდელ დღის წესრიგსაც ეტყობა და უკვე პრინციპში რამდენიმე დღეა ეს განსაკუთრებით აქტიურად შეიმჩნევა, თუმცა რამდენიმე ამბავს მაინც უნდა გამოვეხმაუროთ. 10:30-ზე ფაბრიკაში კონფერენცია საქართველოსა და მისი რეგიონების პროდუქციის ბრენდირება, გეოგრაფიული აღნიშვნის მნიშვნელობა უნდა გაიხსნას. ღონისძიებას კი სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ხსნის. 12:30-ზე უკვე საზოგადოებრივი მაუწყებლის სტუდიაში მედიის წარმომადგენლებისათვის ტექნიკური გადაიარაღების გეგმის პრეზენტაციაა დაანონსებული და 13 შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ლევან საყვარელიძის სახელობის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში გეგმავს ბრიფინგს მაღალ ტემპერატურასთან დაკავშირებულ რეკომენდაციებზე. რამდენად მოქმედებს მაღალი ტემპერატურა და სიცხე უკვე ვალუტის კურსზე, ამას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ბანკთა შორის ვაჭრობის შედეგად $1 კურსში ლარი გამყარდა და $1 ფასი მყარად 2 ლარი და 44 ღირს. გაუფასურდა ევრო, 1 ევროს ფასი 2 ლარი და 73 თეთრია. თითქმის 1 თეთრით გამყარდა ლარი ევროსთან მიმართებაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ მყარადა ლარი და 67 თეთრი ღირს თურქული ლირა, ფუნტის ღირებულებამ 3 ლარს და 11 თეთრს მიუკაკუნა, ჯამში ლარის პოზიციები გუშინდელი ვაჭრობის შედეგად მხოლოდ 7 ვალუტის მიმართ შესუსტდა. აქვე
კიდევ ერთი ამბავი, როგორც საქმიანი დილის ეთერში Forbes Banker-ის პრეზენტაციაზე დაანონსდა, საქართველოში არასაბანკო ფინანსურ დაწესებულებათა ასოციაცია დაფუძნდა. ასოციაციის შექმნის მიზანია ხელი შეუწყოს არასაბანკო ფინანსური ბაზრის განვითარებას, სექტორის მონაწილეების დაცვას და მთლიანად საფინანსო ბაზარზე ჯანსაღი კონკურენციის ჩამოყალიბებას. ასოციაციის დამფუძნებელი გივი კორინთელი საქმის კურსთან საუბრისას ამბობს, რომ მასში ყველა საფინანსო ორგანიზაცია გაერთიანდება, რომელიც არასაბანკო საქმიანობას ეწევა. მათ შორის ის ორგანიზაციებიც, რომელიც რეგისტრირებული არაა და შესაბამისად არ რეგულირდება ეროვნული ბანკის მიერ. მოკლედ ახლა ამინდის პროგნოზის დროა, რომელიც დაახლოებით წინასწარ ვიცი როგორი იქნება. თქვენ გინდოდათ რომ ეს ურთიერთობები დამთვალიყო, რაზეც მეც მოგიწოდებით და ახლა ისე დათვალა, რომ მე მგონი აი აქ კიდევ უკვე ახლა უნდა წავიდეს შობია ტიხარი ამინდის პროგნოზის. საქართველოს მასშტაბით ყველგან ცხელავთან განსაკუთრებით გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასებით, რომელიც დღის მეორე ნახევრიდან აღმოსავლეთით იმოძრავებს და სანაპირო რაიონებს მიუახლოვდება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შედარებით გრილი და ნოტიო ჰაერის მასები. სანაპირო რაიონებში ასევე ღრუბლიანობა მოიმატებს, ჰაერის ტემპერატურა კი დღის განმავლობაში დაიკლებს, ასე რომ გიხაროთ, ვისაც სიცხე გაწუხებთ. მოსალოდნელია დასავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექო ამინდი. აღმოსავლეთ საქართველოში კი მცირე მოღრუბლულობაა ნავარაუდები, თუმცა აქაც უნალექოთ ჩაევლის დღე და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. აი რაც შეეხება ქალაქების მიხედვით უკვე ტემპერატურულ მაჩვენებლებს, ყველგან უნალექო დღე არის მოსალოდნელი, სოხუმში 31 გრადუსი იქნება, ბათუმში 30, გითხარით რომ დასავლეთ სანაპიროზე პრინციპში უკვე დაიწევს ტემპერატურა შედარებით, ხობულეთშიც 30 გრადუსი იქნება, ქუთაისში კი 39 გრადუსი. ზუგდიდში 38 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 39 გრადუსი დაფიქსირდება, ონში კი 37, ისევ როგორც გორში. ცხინვალშიც 37 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულში 39 გრადუსი იქნება. რუსთაველებისთვისაც განსაკუთრებული პრინციპში პროგნოზი მაქვს და იქაც 39 გრადუსი არის ნავარაუდები, ახალციხეში 36 გრადუსი დაფიქსირდება და ბორჯომშიც ანალოგიურად 36 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰაერი. ბაკურიანში 30 გრადუსი იქნება, ახალ ქალაქში 29, სტეფანწმინდაში 28, თელავში კი 38 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს, მცირე მოღრუბლულობას ველოდებით, თუმცა უნალექოთ ჩაევლის დღე და ჰაერის ტემპერატურა 39 გრადუსამდე აიწევს. 40 გრადუსი არ არის ყოველ შემთხვევაში ოფიციალური მონაცემები ასეთია. ზუსტად ქვემოც არც ერთი ქალაქის მიმართ არ ჩამოსულხარ მაინც. აძლებას გისურვებთ, მეტი სიგრილე, ოღონდ ყველაფერში ურთიერთობის გარდა. ურთიერთობები გააგრძელეთ ძველებურად, რაც შეიძლება მაღალ ტემპერატურაზე. ეს ტემპერატურაც დამახასიათებელია ამ სეზონისთვის და ზაფხულში სიცხე ნუ გვიკვირს. შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად მოვარიდოთ თავი, განსაკუთრებით პატარები ამ თბილისურ ხვატს. წლის ნახევარია. სწორეთის პირველი ნომერი არ იქნება გამორჩეული სხვა დროით, რაც ხდება დედაქალაქში და სრულიად საქართველოში. ვიყურებთ TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, წინ სუპერ საინტერესო თემები და სტუმრები გელით, ასე რომ მოდი ვიზრუნებთ ცოტა ხანი შემოსავლებზე. TV პირველზე რეკლამის დროა და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქმიანი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გვიყურებთ TV პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. საუბრობთ ჯანდაცვის სამინისტროს ახალ პროგრამაზე და პროექტზე, 1 ივლისიდან ამოქმედებულზე, რომელიც ქრონიკული დავაადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფას ეხება. ჯანდაცვის სამინისტრო თავად იტყობინება, რომ ამ მედიკამენტების მიღება შეუძლია ნებისმიერი ასაკის სოციალურად დაუცველ პირს, რომლის ოჯახის სარეიტინგო ქულაც 0-დან 100.000-მდე არის განსაზღვრული და აქვს შესაბამისად ქრონიკული
დაავადება. უფრო დეტალურად, ვის აქვს ცდომა ამ მედიკამენტებზე, რა ვადით იმოქმედებს ეს პროგრამა და დაახლოებით რა ტიპის მედიკამენტებზე არის ჩამონათვალი. ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ეგ ადამიანთან, ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის პროგრამების სამმართველოს უფროსი გსტუმრობს საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონო ეკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ მასკულიანებს ძალიან შეგვაჩვია მთავრობა. 100,000 უკვე. ხო, ვიცი, მაგრამ იქ 100 ქულად თვალო, რომ მართვის მოწმობა და წესიერად იმოძრაო. აქეთ თვალო, არა, აქეთ რა უნდა დავთვალოთ, ამას ქალბატონი ეკა გვეტყვის. ახლა აქ 100,000-ია ქალბატონებო და ბატონებო საუბარი, გუშინ დავიწყეთ. ამ თემაზე თქვენთვის ამ თემის გაშლა, ამ შემთხვევაში კონკრეტული სამმართველოს ხელმძღვანელი ეკ ადამიანის სახით დაგვეხმარება უფრო მეტი დეტალის ასე ვთქვათ გაშლაში და გაგებაში. სანამ დავსვამთ კიდევ დამატებით კითხვებს, მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის სამინისტროს ვებგვერდზეც დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ რომ დეტალურად ნახონ ინფორმაცია, ვის ეკუთვნის ეს წამლები, როგორ უნდა მიიღონ მასზე ცდომა და ასე შემდეგ. მოდით ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ მაინც ჩვენი მაყურებლისათვის გავმარტოთ, ვისთვის არის ეს წამლები, ვინ მიიღებენ და რა წამლებზე არის საუბარი და როგორ განისაზღვრა ჯგუფი, რომელზეც შეუძლიათ რომ ადამიანებმა ამ შემთხვევაში შეღავათიანი ფასი ისარგებლონ. მოგახსენებთ, პირველად დაიწყო ეს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა, რომელიც პირველ ეტაპზე გულისხმობს 4 ძირითადი მიმართულების დაავადებების მკურნალობას. ეს არის გულსიძართა დაავადებები, ფილტვის ქრონიკული დაავადებები, როგორც არის ასთმა და ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, დიაბეტი ტიპი 2, რომელიც მედიკამენტოზურ ანუ არაინსულინმომხმარებელი შემთხვევები და გვაქვს ასევე ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები. ეს არის 4 ძირითადი მიმართულება, რომელიც პირველ ეტაპზე იქნება უზრუნველყოფილი ამ პროგრამის ფარგლებში. რაც შეეხება მოსარგებლეებს, მოსარგებლეები არიან სოციალურად დაუცველი დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული ბენეფიციარები, რომელთა ქულა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის 100,000 ქულის ჩათვლით. ჭირდებათ თუ რომ მათ ექიმის მიმართვა ან ექიმის დასკვნა, რომ ეს დაავადება ქრონიკულია და ასე როცა სოციალურად დაუცველებს ვისაუბროთ, მიუხედავად სადაზღვეო პროგრამების არსებობს კატეგორია ადამიანების, რომლებისთვისაც ჩვევაში არ არის ან არ აძლევს თავს იმის საშუალებას, რომ ექიმთან ვიზიტი განახორციელოს და კონდეს ის მიმართვები, რომელიც შესაძლოა საჭირო იყოს. რა ფორმით შეიძლება აფთიაქთან ურთიერთობა? დიახ, რა თქმა უნდა, აუცილებელია პირველ რიგში პაციენტმა უნდა მიმართოს ექიმს, ეს იქნება ოჯახის ექიმი, ექიმის სპეციალისტი თუ სოფლის ექიმი. ექიმი დაუდგენს დიაგნოზს ან დადგენილი დიაგნოზის დადასტურებას მოახდენს ფორმაასის გაცემით, გამოუწერს რეცეპტს პაციენტს დღიური დოზის მითითებით და ამის შემდეგ პაციენტი ერთჯერადად აკითხავს სოციალური მომსახურების სააგენტოს ან მის ფილიალებს რეგიონის და რაიონის მასშტაბით და რეგისტრირდება. ეს არის ერთჯერადი აქცია იმისთვის, რომ ის მოხდეს ასე ვთქვათ ელექტრონულ ბაზაში, რომელიც შემუშავებულია სპეციალურად ამ პროგრამისთვის. ამის შემდეგ ამ პროგრამისთვის ცალკე უნდა მოხდნენ კიდევ დარეგისტრირდეს ერთჯერადად, როგორც ამ მედიკამენტების მიმღები. იმიტომ რომ რეალურად ამ ბაზაზე ცდომა აქვს შემდეგ აფთიაქს, როდესაც ეს პაციენტი მიმართავს აფთიაქს, ის უკვე დარეგისტრირებულია ბაზაში და მას შეუძლია თავისუფლად აიღოს ეს მედიკამენტი. თუ გვაქვს განახლებული ინფორმაცია ამ დროისთვის დაახლოებით რამდენი ადამიანია დარეგისტრირებული? იცით რა, ზუსტი მონაცემი არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ცვალებადი რიცხვია. დაახლოებით 40-მდე პაციენტი იყო გუშინდელი მონაცემით, მაგრამ ეს დიახ. თუმცა ეს ძალიან ესეთი რიცხვია, მომართვიანობა არის ძალიან მაღალი და უბრალოდ პირველი ეტაპი ვინაიდან ექიმთან მიმართვა, ამიტომ რეგისტრაციის ეტაპი ცოტა მოგვიანებით. როგორ შეირჩა ჯგუფი, რომელიც ამ სიაში მოხდა წამლების? აქ არის დაავადებები გავიგეთ თვითონ წამლებში. ძირითადი აქცენტი იყო რა თქმა უნდა დაავადებებზე, იქიდან გამომდინარე რომ ეს დაავადებები წარმოადგენს სიკვდილობის ძირითად მიზეზებს ქვეყანაში, არის ძალიან მაღალი ავადობა ამ მიმართულებით, აქედან გამომდინარე შემუშავდა სწორედ ამ დაავადებების ფარგლებში დაახლოებით პრევალენტობის მიხედვით, დაახლოებით დაავადებული და მოსახლეობის რაოდენობა და აქედან დაიწყო შემდეგ ასე ვთქვათ ათვლა, ვის შეიძლება დაახლოებით რამდენი არის ეს ადამიანი, ვისაც დაჭირდება? დაახლოებით არის 700,000-მდე ამ ასე ვთქვათ დაავადებებით მოცული და ამ სარეიტინგო გულების მქონე. ნახოთ აი ამ ფარგლებში ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით 200,000-მდე ადამიანი ისარგებლებს ამ პროგრამის ფარგლებში პირველ ეტაპზე. და რამდენამდე გაგრძელდება ეს რეგისტრაცია და ეს მუდმივად განახლებადი სია იქნება? რეგისტრაცია მუდმივად გრძელდება, ეს იქნება რა თქმა უნდა განახლებადი იმ შემთხვევაში თუ პაციენტს ან შეეცვალა ან დიაგნოზი ან დაემატა
შეცვალა დიაგნოზი, შეცვალა მედიკამენტი ან მედიკამენტის დოზა. ამ შემთხვევაში მოხდება თვითონ კონკრეტული პაციენტის განახლება ბაზაში, რაც შეეხება რეგისტრაციას, ეს მუდმივი პროცესია და პროგრამის მიმდინარეობის პერიოდში ახალი პაციენტები შეძლებენ მუდმივად დარეგისტრირებას და მედიკამენტების მიღებას. ქალბატონო იკავნა, ამასთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, PSP გახდა ის კომპანია, მან გაიმარჯვა პრინციპში იმ კონკურსში, რომელიც ჯანდაცვის სამსახურს ჰქონდა გამოცხადებული, ფასთან დაკავშირებით არწმუნებული კიდევ გავაგრძელებთ, თუმცა სწორედ ამ ფასიდან გამომდინარე, რომელიც მან ამ კონკურსში დაასახელა. წამლების შემოწმება რამდენად ხშირად მოხდება, იმიტომ რომ ბევრი სკეპტიკური აზრი მოვისმინე და ეჭვი არსებობს წამლების თქვათ უხარისხობასთან დაკავშირებით, შესაძლოა ამის ხარჯზე ხდებოდეს ასეთი ფორმით თანამშრომლობა. CSR-ია. არა, ამას ვერ დავეთანხმები. მე მოკლედ აგიხსნით, როგორი პროგრამა არის. ეს არის რეალურად მედიკამენტების შესყიდვის პროგრამა, ანუ რეალურად სამინისტრომ შეისყიდა ეს მედიკამენტები. ყველა მედიკამენტზე 23 დასახელების მედიკამენტი არის პროგრამის ფარგლებში შესაწყიდი, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ პირველად თუმცა იგივე კომპანია, რომელიც არა, მწარმოებელი, რა თქმა უნდა, არ არის იგივე კომპანია, ვინც გაიმარჯვა ლოჯისტიკურ ღონისძიებებში. ეს არის ჩვეულებრივი ტენდერი, ცალკეულ მედიკამენტზე გამოცხადებული. დიახ, ანუ ცენტრალიზებულად ხდება ამ მედიკამენტების შესყიდვა და მინდა გითხრათ, რომ უკვე შესყიდულია 13 მედიკამენტი, ანუ სატენდერო პროცედურები სრულად დამთავრებულია და ეს მედიკამენტები დასაწყობებულია აფთიაქებში და უახლოეს მომავალში დამთავრდება ის 10 ტენდერიც, რომელიც უკვე გამოცხადებულია ამ პროგრამის ფარგლებში და უმეტეს შემთხვევაში, მხოლოდ ერთადერთი შემთხვევა, როდესაც გაიმარჯვა ქართულმა კომპანიამ, გამარჯვებული კომპანიამ მწარმოებლები არის ძირითადად უცხოური ქვეყნების ამერიკის, საფრანგეთის, არაქართული, ანუ ძალიან მაღალი ხარისხი, იმიტომ რომ ჩვენ პროგრამაში თავიდანვე ძალიან მაღალი სტანდარტი დავაყენეთ. აქ იყო აუცილებლად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის პრეკვალიფიცირებული ლაბორატორიის მიერ დადებული ხარისხის სერტიფიკატი, აუცილებელ მოთხოვნა და აუცილებელი იყო რომ ყოფილიყო აღიარებითი რეჟიმის ქვეყნებიდან. ეს ნიშნავს, რომ ევროპის ძალიან მაღალგანვითარებულ ქვეყნებში უნდა იყოს დაშვებული ამ მედიკამენტის გამოყენება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხარისხთან დაკავშირებით არანაირი შიშები არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს ძალიან მაღალი ხარისხის მედიკამენტი. რაც შეეხება PSP-ს, ეს არის ცალკე ლოჯისტიკური მომსახურება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს მედიკამენტები უნდა განაწილდეს ქვეყნის მასშტაბით, უნდა მიეწოდოს ნებისმიერ რეგიონს, ნებისმიერ რაიონს. ჩვენ ცალკე გამოვაცხადეთ ლოჯისტიკური ღონისძიებებზე ტენდერი, რომელშიც PSP-მ გაიმარჯვა ძალიან სერიოზული უპირატესობით. ანუ ჩვენ რო ვიცოდეთ, საუბარია რომ ლოჯისტიკის ნაწილში არის გამარჯვებული PSP, ხოლო რეალური, ასე ვთქვათ, დამკვეთების პალიტრა, მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ იქ 1 და 2 არ არის, ძირითადად არიან იმპორტიორები და მწარმოებელი 23 მედიკამენტია, შესაბამისად 23 მწარმოებელი. 23 მწარმოებელი. თუმცა ალბათ ზოგიერთი მწარმოებელი ემთხვევა, ხო? ძირითადად ამ ეტაპზე ჯერჯერობით ყველა მედიკამენტი სხვადასხვა არის. 23 განსხვავებული. 13 გვაქვს ნაყიდი, ანუ 10 მომდევნო. აი დაახლოებით რა ვადისთვის იყინეთ წამლები, ანუ იგივე ხო, ამის გათვლა როგორ ხდება? ეს ჩვეულებრივად პროგრამულად ხორციელდება წლის ბოლომდე, ანუ პროგრამა შემუშავებულია წლის ბოლომდე, ანუ ერთწლიანი ციკლია, როგორც ბიუჯეტი. არა, ეს მიყვება პროგრამულ ციკლს, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ბიუჯეტი 1 წლით მტკიცდება და შესაბამისად პროგრამებიც 1 წლით მტკიცდება, ეს პროგრამაც დამტკიცებულია ამ წლის ბოლომდე. თუმცა, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია მომავალი წლის ბიუჯეტში. ალბათ ხვდებით, რატომ არის PSP-სთან დაკავშირებით ამდენი კითხვა. მე მგონი ამას კითხვა ჭირდება და მაინც ერთადერთი უპირატესობა ამ კომპანიის იყო დაბალი ფასი, თუ სხვა უპირატესობებითაც გამოირჩეოდა, თუ ეს სხვაობა იმდენად დიდი იყო, რომ დანარჩენთან დაკავშირებით უკვე აღარ ზღირსაუბარი. დიახ, თქვენს ინფორმაცია უკვე გაქვთ, რომ სხვაობა ძალიან დიდი იყო, რაც დადო ესე ვთქვათ PSP-მ. თუმცა რა თქმა უნდა, მოთხოვნები რაც წაყენებული იყო, ამ მოთხოვნებს ის სრულად აკმაყოფილებს, რომ უზრუნველყოს ქვეყნის მასშტაბით მიწოდება, რომ იქ უნდა იყოს ცალკე მედიკამენტებისთვის, ცალკე გამოყოფილი სასაწყობო ფართი, ანუ ბევრი პირობა იყო, რომელსაც რა თქმა უნდა სრულად აკმაყოფილებს და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ფასი იყო გამსაზღვრელი, რომ ანაჯობა ესე ვთქვათ სხვა მონაწილეებს. CSR დონეზე რო იყო. სულ რამდენი კომპანია იყო, ნუ მე არ ვიცი რა ვთქვა მაგ ტენდერზე? ხო. ტენდერში მონაწილე არ ვიცი. ტენდერში მონაწილეა ძალიან ზუსტად ლოჯისტიკაზეა საუბარი. ლოჯისტიკური ღონისძიებები, ეს არის გამბაჟება, დასაწყობება. 4-ზე მეტი იყო, 5-ზე მეტი იყო კომპანია მონაწილე, ხო არ გახსოვს? ზუსტად არ ვიცი, გამიჭირდება ამ რეცეპტი. მაგრამ რამდენიმე კომპანია იყო, ნამდვილად ზუსტად არ ვიცი, დაახლოებით 5-ია. 5-ზე, დაახლოებით 5-ის ფარგლებში. კარგი, გასაგებია. ხომ არ თვლით, ჩემ ბოლო კითხვა შემაჯამებელი ქალბატონ ეკა არის შემდეგი, რომ PSP იქით იყოს აი ამ პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც ახლა ჯანდაცვის სამინისტრო ახორციელებს,
ცოტა მეხამუშა ციფრი მიუხედავად იმისა, რომ 3 დღე არის სულ და სარეგისტრაციო პროცედურებში დარწმუნებული ვარ მეტი იქნება. ხო, შეიძლება 100 არის, ანუ მაგის პრობლემა. რამდენად ინფორმირებულია საზოგადოება, ანუ ბენეფიციარები, მოდი ესე ვიტყვი, იმ სიკეთის შესახებ, რასაც ჯანდაცვის სამინისტრო მათთვის აკეთებს. და რა ჯდება ეს სიკეთე ბიუჯეტისთვის? კი ბატონო, მოგახსენებთ, რა ყველა ჯანდაცვის ყველა პროგრამასთან დაკავშირებით არის ზოგადად ეს, ასე ვთქვათ, პრობლემას ვერ დავარქვენ, მაგრამ აუცილებელი, რომ მაქსიმალურად ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გადავაწყდი ესეთ შემთხვევას, როდესაც რეალურად ბევრ სერვისს ვაწვდით, მაგრამ მოსახლეობამდე მაინც არ არის დეტალურად ეს ინფორმაცია მისული. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული PR კამპანია დაგეგმილი, რომელიც დაიწყო, ასე ვთქვათ, ბრიფინგი და გაგრძელდება შემდგომ ეტაპებზე. ეს არის ვიდეო რგოლი, რომელიც სპეციალურად ამ პროგრამისთვის გააკეთდა და იტრიალებს სხვადასხვა არხებზე, სხვადასხვა სოციალურ, ასევე ბუკლეტები, ბანერები, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში უნდა დაიბეჭდოს, სხვადასხვა ენოვანი, მათ შორის როგორც აზერბაიჯანული, ასე სამხურენოვანი, ეს დარიგდება, ყველა კლინიკაში გაიკვრება ეს ბანერები და ასევე აფთიაქებში გაიკვრება ინფორმაცია, ასე რომ ძალიან სერიოზული PR კამპანია დაგეგმილი და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს ყველაფერი მოსახლეობამდე მივა ზუსტად. რეალური შემიძლია რომ ეკაც არ დავეთანხმო პრესკონფერენციაზე. მინისმა მართლა მაგათ დაიწყო ამ თემის ახსნა, მე შემიძლია ვთქვა, რომ აი შენი ფავორიტი 2 დღე. 2 დღე, აი მე PSP-ს ადგილას აი ეს დიდ პრის გადავცემდი სერგეიკოს, ჩემი ის რო იყოს არანაირი ისარჩილება. და მაინც სამთემოზე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა რომ ეს რიცხვი გავაჟღაოთ, ჯამში რა ვიხდება ბიუჯეტის პროგრამა. დღევანდელი პროგრამის ბიუჯეტი არის 3.600.000 ლარი, რომელიც გაორმაგდება და გასამაგდება მომდევნო წლების ბიუჯეტში. ეკადემია ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის პროგრამების სამმართველოს უფროსი, მე მადლობელი ვარ მისი საკმაოდ საინტერესო ინფორმაციისთვის. PR პროგრამა არ ვიცი, მაგრამ მთელი ამ თემის, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად გადაცემას ინფორმაციებისას ვაპირებთ ჩვენი მაყურებლებისთვის და რადიო მსმენელებისთვის, რომლებიც ახლა ეკადემიასთან ინტერვიუს უსმენდნენ რადიო თბილისის და რადიო ჰერეთის საშუალებით. და შემდეგი თემა 2017 წლის ბაკურიანი ზაფხულის სეზონი უკვე ოფიციალურად გაიხსნა. ჩვენ მაინც თბილისში ვართ ოღონდ. სეზონის გახსნასთან დაკავშირებით კომპანიამ მედიის საშუალებებისა და ადგილობრივი ბავშვებისთვის ისე ცოტა სხვა ბავშვებზეც იზრუნეთ, გასართობი ღონისძიებები გამართა. ამასთან ამ სეზონზე მთის კურორტების განვითარების კომპანია დამსვენებელს მრავალ სიახლეს თავაზობს და არა მარტო ბაკურიანში, არამედ საქართველოს სხვადასხვა კურორტებზე. მე ეჭვი მაქვს, რომ მინიმუმ 1 თვე კიდევ მხოლოდ ამის გაშუქებით შემოვიფარგლები ამ სტუდიიდან, ასე რომ ყველას წარმატებებს გისურვებთ და დატკბით შედარებით გრილი სიუჟეტი. ჩვენ ამასობაში ქალბატონიკას გავაცილებთ. ბაკურიანში ზაფხულის სეზონი მთის კურორტების განვითარების კომპანიამ ოფიციალურად გახსნა. სეზონის გახსნასთან დაკავშირებით გაიმართა სხვადასხვა შემეცნებით გასართობი აქტივობები, როგორც ადგილობრივად მაცხოვრებელი ბავშვებისთვის, ისე მედიის წარმომადგენლებისთვის. მთლიანობაში შეჯიბრებაში მონაწილეობა 4 გუნდმა მიიღო. გამარჯვებულ გუნდს კი საჩუქრად საბაგიროს უნიმიტო აბონემენტი გადაეცა. შეჯიბრი იყო ძალიან მხიარული და გასართობი, სხვადასხვა კვესტებთან სხვადასხვა ადამიანები ხვდებოდნენ და ძალიან საინტერესო იყო და ბოიარდის სტილის თამაშები ვითამაშეთ. სირთულეებიც იყო, რა თქმა უნდა, დროში შეზღუდულებიც ვიყავით, თუმცა მოვახერხეთ ის, რომ ყველაზე მოკლე დროში ყველაზე კარგი შედეგი ვანახეთ ჩვენმა გუნდმა და მცირე ჩამონათვალია, რომელსაც ბაკურიანში ჩამოსული დამსვენებელი უკვე ადგილზე იხილავს. ამ სეზონზე ბაკურიანი დამსვენებელს უკვე განახლებული ინფრასტრუქტურითაც შეხვდება. როგორც მთის კურორტების განვითარების კომპანია გაგვიმარტავს, მიმდინარეობს დაბა ბაკურიანის გზისა და წყალმომარაგების მოწესრიგებაც. ბაკურიანს რაც შეეხება, გეტყვით, რომ იწყება დაახლოებით 1 თვეში უკვე პროექტი მზად არის და ადაპტაციას გადის. დაახლოებით 1 თვეში დაიწყება ბიატლონის ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რომელიც ყველაზე მსხვილი პროექტია, რაც კი გაკეთებულა ბაკურიანში. ეს
ეს არის დაახლოებით 11 კილომეტრიანი მოასფალტებული გზა და პარკი, სარეკრეაციო ზონა, სადაც ნებისმიერ ახალგაზრდას და პატარას ექნება სპორტით დაკავების საშუალება და გართობის საშუალება. დაბაში შიგნით მიდის ინფრასტრუქტურის სამუშაოები, კეთდება წრიული, კეთდება ტროტუარები და უახლოეს მომავალში დამთავრდება ეს პროექტები, აგრეთვე წყალგაყვანილობა და ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში ბაკურიანი გახდება უკეთესი, ვიდრე ამ წუთას არის. ბაკურიანთან ერთად იგეგმება ისეთი კურორტული ზონების განვითარება, როგორიცაა გუდაური, გოდერძი და სვანეთი. მათივე ინფორმაციით აღნიშნულ ლოკაციების ნაწილზე სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. ნაწილი კი უკვე მზადაა საკურორტო სეზონისთვის. გუდაურში უახლოეს მომავალში დაიწყება ხელოვნური წყლის რეზერვუარის მშენებლობა, რომელიც გათოვლიანების მეორე ფაზას მოიცავს და 2018 წელს ჩვენ უკვე გუდაურში გვექნება მთლიანად გათოვლიანებული სათხილამურო ტრასები, რაც ხელს შეუწყობს სეზონის ადრე დაწყებას. აგრეთვე უმსხვილესი პროექტი, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო აკეთებს ჩვენთან ერთად, ეს არის რომ დაწყებულია უახლოეს დღეებში გამოცხადება საერთაშორისო ტენდერი და იწყება ყობი გუდაურის მიმართულებით საბაგიროების მშენებლობა, რომელიც ამიერკავკასიაში იქნება ყველაზე გრძელი, დაახლოებით 7,5 კილომეტრიანი და აგრეთვე გეტყვით, რომ კიდევ 2 საბაგიროს რენოვაცია მოხდება გუდაურში. საქართველოს მთის კურორტების პოპულარიზაციისა და განვითარების მიზნით ერთ-ერთი პრიორიტეტია ზამთრის კურორტების 4 სეზონიან დასასვენებელ ადგილებად გადაქცევა. კერძოდ ბაკურიანი უკვე დატვირთული ზამთრის სეზონის შემდეგ მზადაა დამსვენებელს წელს. უკვე 2017 წლის ზაფხულის სეზონზე განახლებული ინფრასტრუქტურით უმასპინძლოს. რეკლამის შემდეგ ისევ ბიზნეს სიახლეებით ვართ საქმიანი დილის ეთერში და რა თქმა უნდა ისევ პირველზე გვყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტთან არსებულმა საექსპერტო ჯგუფმა კი სამშენებლო კოდექსი განიხილა. ჯერჯერობით კოდექსის პროექტი საკანონმდებლო განხილვებით დაწყებული არ არის, მხოლოდ დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტთან არსებულმა სამუშაო ჯგუფის წევრებმა მოსაზრებები გაცვალეს და საომავლო შეხვედრები დაგეგმეს. რომან კაკულია განმარტავს, რომ დაახლოებით 20-მდე პრობლემაა ჩანიშნული, რაზეც კოდექსის მიღებამდე სამუშაოა, თუმცა დეპუტატი საკითხის იმაზე დეტალიზებისაგან თავს იკავებს. პირველი ჩემი შეხვედრა სამუშაო ჯგუფთან სწორედ იმას მიეძღვნა, რომ უკვე სამუშაო ჯგუფში დაფიქსირდა რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც მათი მოსაზრებით უკვე აკლია ამ ძირითადი გამომწვევების ჩამონათვალს და საკმაოდ ვრცელია ჩამონათვალი იმ ძირითადი პრობლემები. რა ვიცი, მაგალითად ინჟინერიის დაკავშირებული საკითხები, არქიტექტურის უფრო მკაფიოდ გამოკვეთა, იქ იყო დაუშვათ განსაკუთრებული მაღალი ხარჯის რისკების მქონე შენობებთან დაკავშირებული საკითხები, ექსპერტები თვლიან, რომ არ არის სათანადოდ დაუშვათ ასახული. სამშენებლო კოდექსის შემუშავების პროცესში 2015 წლამდე ჩართული იყო ქალაქ გეგმარებელი ზურაბ ბაქრაძეც, რომელსაც კოდექსის პროექტის დღეს არსებულ ვერსიასთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს, განსაკუთრებით კი განაშენიანების კოეფიციენტებთან დაკავშირებულ არსებულ ჩანაწერებში და ის ფიქრობს, რომ წარმოდგენილი პროექტი ვერ შეცვლის ქალაქში იმ ვითარებას, რაც თბილისის ცენტრში მრავალსართულიანი დასახლებების სახით არსებობს. ინვესტორთა ლობის ზეწოლით, როგორც ჩანს, არის შეტანილი ისეთი ცვლილებები, მას მერე რაც მე დავშორდი ამ პროექტზე მუშაობას, რომელიც ფაქტიურად გააგრძელებს იმ თვითნებობას სიმჭიდროვების გადაჭარბებაში და ზონის ცვლილებებში. ფაქტია, რომ ის წინაპირობები, რომლებიც ახლა დადებულია განაშენიანების გეგმის მიერ ასეთი კოეფიციენტების გადაჭარბებისთვის, ის არის გადმოღებული ახლანდელი მიდან სამართლიდან, ის არის ერთი მხრივ არასწორი პრინციპულად და მეორე არასრული. მოკლედ სასტრაფოდ არის საჭირო აქ ჩარევა და ასეთი შეცდომების გასწორება.
ჯორჯიან მანგანიზმა კი ივნისში წარმოება 26 წლიან მაქსიმუმამდე გაზარდა. განცხადებას კომპანიის სპეცმმართველი ავრცელებს. მისი თქმით, ივნისში ქარხანამ 19400 ტონა ფეროშენადნობი გამოუშვა, რაც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რეკორდული თვიური მაჩვენებელია. ამასთან ნიკოლას ჩიქოვანი საქმის კურსთან ამბობს, რომ სააპელაციო სასამართლოს მიერ კომპანიის სასარგებლოდ მიღებულ გადაწყვეტილებაზე სასამართლომ შემოსავლების სამსახურს საქმე დაუბრუნა და ახლა უკვე საგადასახადო ორგანომ ის დოკუმენტაცია, რის საფუძველზეც კომპანიას 200 მილიონი ლარის გადახდა დააკისრა, განმეორებით უნდა განიხილოს. ჩვენ ჯგუფის მეოთხე კომპანია იქნება Georgian Global Utility, რომელიც ლონდონის ბირჟაზე გავა. ეს განცხადება BGO Investment ჯგუფის ხელმძღვანელმა ირაკლი გილაურმა გუშინ საქართველოს ბანკში გააკეთა. ის ამბობს, რომ Georgian Global Utility-ის აქციების საჯარო შეთავაზება 2-3 წლის პერიოდში მოხდება. Georgian Global Utility საქართველოში კომუნალურ და ენერგეტიკულ აქტივებს ფლობს, მათ შორის Georgian Water and Powers, რუსთავის წყალს და მცხეთის წყალს. ამ გაყოფის შედეგად 3 კომპანია იქნება ჩვენი ჯგუფის წარმოადგენელი ლონდონის ბირჟაზე, მეოთხე იქნება Georgian Global Utilities, გააგრძელებს ბუნებრივია Georgian Global Utility ინვესტირებას ენერგეტიკის სფეროში, მას თავის რესურსები აქვს საკმარისად მეტი, ამის გარდა BGO-ს ინვესტმენტი, რომელიც მისი 100%-იანი დაფუძნებელია, კიდე 9 მილიარდი დოლარის კაპიტალი ექნება განკარგად საქართველოს ინვესტიციებისთვის. ჩვენი მანდატი არის საქართველოში განახორციელოთ ინვესტიციები და შესაბამისად ენერგეტიკის მიმართულებას ჩვენ ძალიან პოზიტიურად უყურებთ, როგორც ჰიდრომიმართულებას, ასევე ქარის ენერგიას, ასევე სოლარის მიმართულებას და ეს ინვესტიციები განხორციელდება. ჩვენი მიზანია 2019-2020 წელში Georgian Global Utility გავიდეს ლონდონის ბირჟაზე. BGO ჯგუფის საინვესტიციო და საბანკოდ გაყოფის პრეზენტაციაზე კახა კიკნაველიძემ თავის მხრივ აღნიშნა, რომ ჯგუფის მიმართ ყველა უხერხული კითხვა საბოლოოდ მოიხსნება ის უხერხულობებიც, რაც პორტფელური კომპანიების დაფინანსებისას წარმოიქმნებოდა, თუმცა ამასთან აღნიშნა, რომ კითხვების საფუძველი რეალურად არც დღეს და არც აქამდე არსებობდა. ჩვენ BGO ჯგუფთან არავითარი კავშირი არ გვექნება, ანუ დღესდღეობით დღევანდელი გადმოსახედიდან დეპოზიტარების, ანუ თავარი წუხილი რაც იყო, რომ საბანკო სახსრებით ფინანსირდებოდა სხვა ბიზნესი, ეს დღესაც არ არსებობს და 2 წლის წინაც არ არსებობს, მაგრამ მე მგონი ამ ცვლილებით ყველა კითხვები მოიხსნება ჩვენი ჯგუფის მიმართ. საქართველოს რკინიგზა 2017 წელს ტვირთბრუნვის ზრდას აანონსებს, უბრალოდ არ ელოდება. რკინიგზის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ წლიური მაჩვენებელი დაახლოებით 13 მილიონი ტონა, რაც დაბალი მაჩვენებელია. გუნცაძემ ტვირთბრუნვის შემცირების რამდენიმე მიზეზით დაასახელა ანალიტიკას ეთერში. ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზია, ამბობს ის, ეს არის ეკონომიკის რეგიონალური კრიზისი, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში ჰქონდა ადგილი, მთელი რიგი ქარხნები დაიხურა, რომლის პროდუქციებიც დასავლეთის მიმართულებით გადიოდა და გარდა ამისა, ნავთობმა შეიცვალა მიმართულება და ამ თვალსაზრისითაც კლება აღნიშნავს გუნცაძემ. სტრატეგიის თვალსაზრისით კი რკინიგზის როლი და ფუნქციის ხედვა მთლიანად შეიცვალა საერთაშორისო სატრანზიტო დერეფანში. ეს იმაში მდგომარეობს, რომ რკინიგზას არა მხოლოდ გარდაბანიდან შავ ზღვამდე ვიზიარებთ, როგორც სატრანსპორტო ხაზს, არამედ როგორც ერთიანი დიდი გლობალური სატრანსპორტო ქსელის შემადგენელ ნაწილს. მნიშვნელოვანია ტვირთ გადამზიდველისათვის, რომ მას საერთო ერთიანი ტარიფი ჰქონდეს, რაც ჩვენ დროს იქნება მიღწეული. ჩვენ ერთიანი ფორმატი გვაქვს, რომელშიც ყველა ის მოთამაშე, რომელიც გადაზიდვების ბაზარზე ამინდს ქმნის, ჩართულია. აქ იგულისხმება სარკინიგზო და ლოჯისტიკური კომპანიები, პორტები, ტერმინალები და ასე შემდეგ, დაწყებული ყაზახეთიდან შავი ზღვის და კასპიის ზღვის პორტების ჩათვლით ერთიანი ტარიფებია შემუშავებული. ჩინური სატესტო ბლოკმატარებლები კი უკვე რამდენიმე ათეულის უკვე ჩასული არის დანიშნულების ადგილას და რამდენიმე ათეულის გაშვება კიდევ დაგეგმილია. ასევე ამავე განცხადების პარალელურად კოკა გუნცაძემ აღნიშნა, რომ თბილისის შემოვლითი რკინიგზის ერთ-ერთი პროექტი მიწის ქვეშა გვირაბს ითვალისწინებს. საქართველოს რკინიგზის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ პროექტში გათვალისწინებული იქნება როგორც რკინიგზის ინტერესები, ასევე ეკოლოგიური საკითხები. მისივე თქმით, საბოლოო გადაწყვეტილება მთავრობამ უნდა მიიღოს.
აი ასეთი ამბები ქონდა ბიზნესის მოკლედ, ახლა კი დრო არის რომ საერთაშორისო ბაზრებს გადავხედოთ, რა ხდება სავალუტო მიმართულებით. დოლარმა მოიმატა ძირითადი ვალუტების მიმართ ორშაბათს, რაც გამოიწვია წარმოების ინდექსმა, რომელიც დაემთხვა ანალიტიკოსების პროგნოზებს და გაამყარა ვარაუდი, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი რეფინანსირების განაკვეთს გაზრდიდა. დოლარმა გასულ დღეებში 7 წლის განმავლობაში ყველაზე ცუდი კვარტალი დახურა და ის ახლა მოძლიერებას იწყებს. მწარმოებლებმა კი სამთვიანი რეკორდი დააფიქსირეს, რაც მყარ ეკონომიკურ ზრდაზე მიანიშნებს. მიუხედავად ამისა, ინვესტორები მაინც ფრთხილობენ და მასიურად არ შედიან ვაჭრობაში დოლარის საყიდლად, თანაც უქმე დღე არის ამერიკაში 4 ივლისი, დამოუკიდებლობის დღე და პოზიციის გახსნას მიზანშეწონილად შესაბამისად არ თვლიან. ყველაზე დიდი კონკურენცია კი გასულ კვირაში დოლარს ფუნტმა და ევრომ გაუწიეს. ინგლისის და ევროპის ცენტრალური ბანკების ლიდერებმა უკვე ხისტი განცხადებები გააკეთეს და ორივე ვალუტამ დოლართან მიმართებაში სიძიფირის რამდენიმე თვიანი რეკორდი მოხსნა. გუშინდელი ვაჭრობის შემდეგ ორივე ვალუტამ დაახლოებით 50 ცენტით დაიხია უკან. ერთი გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარი და 29.9 ცენტია, ხოლო ევრო დოლარი 13.9 ცენტით არის, ევრო 1 დოლარი და 13.9 ცენტით არის განსაზღვრული. გირვანქა სტერლინგის მიმართ ინვესტორები სკეპტიკურად არიან განწყობილები და ზოგი მათგანი ვარაუდობს იმას, რომ მომავალ თვეებში კურსი კიდევ უფრო დაეცემა, რადგან მიაჩნიათ, რომ ინგლისის ცენტრალური ბანკი ზედმეტად ოპტიმისტურადაა განწყობილი უახლოეს მომავალში 1% განაკვეთების ზრდის მიმართულებით. პოზიციები ასევე საგრძნობლად თითქმის 1 დოლარით დაკარგა იაპონურმა იენმა და ახლა 1 დოლარის ფასი 113.9 იენს უახლოვდება. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, ეთერიუმი პოზიციებს კარგავს, ბიტკოინი შესაბამისად ინარჩუნებს საკუთარ პოზიციებს. 1 ბიტკოინის ფასი $2540 აღემატება. Goldman Sachs-ის ანალიტიკოსი, ვინც იწინასწარმეტყველა, რომ სხვათა შორის ამ კრიპტოვალუტის ფასის დაცემა მოხდებოდა, აღნიშნავს, რომ საკორექციო დრო უკვე იწურება და ბიტკოინის ფასი $3900 გადააჭარბებს. ეთერიუმი სამაგეროდ არ ცდილობს ზრდას და არ ჩქარობს. ფასი დაახლოებით $278 განისაზღვრება. ნახოთ კვირის ბოლოს როგორ იქნება მონაცემები. ახლა კი დრო არის რომ გადავხედოთ უკვე ამინდის პროგნოზს. 3 დღიანი ამინდის პროგნოზი უნდა ვნახოთ და არ ვიცი მოესწრებათ თუ არა, მაგრამ კვირის ბოლოსთვის მე მგონი შედარებით დაბალი ტემპერატურაა. ნავარაუდები, ასე რომ გადავხედოთ როგორი ამინდები გვალდება წინ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ფონი ადასტურებს იმას, რომ Galt Taggart-ის დროა. ვართ TV Pirveli-ზე
გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM-102 და FM 93.5. ყველაზე საქმიანობისთვის, როგორც დავაანონსე, განსაკუთრებით საყურადღებო ბლოკი იწყება. Galt Taggart-ი, ქვეყნის მაკროეკონომიკური პარამეტრების მოკლე მიმოხილვი, დევა ბოჭორიშვილის შემოგვიერთდება სულ რამდენიმე წამში, მანამდე კი მოკლე ანონსი. საქართველოში ივნისში წლიური ინფლაციის დონე დაჩქარდა და მან 7.1%-ს მიაღწია. საუბრობდით და გავიხსენებ, რომ შარშან ზუსტად ამ დროს ინფლაცია დაახლოებით 1.2-1.3-ის ფარგლებში იყო. რატო არ არის ეს ფატალური ამაზე ოდნავ მოგვიანებით, ასევე ეს ნიშნული აგვისტოს შემდეგ, ანუ ინფლაცია არ ყოფილა ასეთი ფაქტობრივად 6 წელიან მაქსიმუმზე არის ამ წუთში ასული 79 თვიანზე. საქსტატის მონაცემებით ინფლაციის დონე წინა თვესთან შედარებით მინუსებში გამოისახა 0.4%, საშუალო ინფლაციის დონე კი ეროვნული ბანკის და საქსტატის მონაცემებითაც 3.2%-ით განისაზღვრა. თუმცა საერთო მაკროეკონომიკურ სურათს ინფლაციის აღნიშნული მაჩვენებელი ხელს არ უშლის, ალბათ აქციზე გადასახადებს, რომ ზრდიდით, ეს ყველაფერი მოსალოდნელი იყო და გასათვალისწინებელიც იყო, შესაბამისად ყველა რაპორტში არის ასახული და 2018 წლამდე ჩვენ ამ ნიშნულის კორექციას არც უნდა ვველოდოთ. დაანონსებული ევა ბოჭორიშვილი არის ჩვენთან ერთად. ევა, დილამშვიდობის. რაპორტიდან ვნახე კიდეც, კარგი ხანია ესეთი მაკროეკონომიკური რაპორტი, მე პირადად არ წამიკითხავს, გულისხმობ, რომ თითქმის ყველა პარამეტრი უკლებლივ არის პოზიტიური, თუ ჩემს შესავალს არ ჩავთვლით ინფლაციასთან დაკავშირებით, მაგრამ არ მგონია, რომ ეგ მაჩვენებელიც ფატალური იყოს. როგორ თვლი? არა, ამ ეტაპზე რასაც უყურეთ, ეს არის დროებითი ფაქტორები განაპირობებენ ფასების ზრდას და ჩვენ ვარაუდით, სადღაც წლის ბოლოს 6%-ის ნიშნულის ფარგლებში იქნება ინფლაცია. ჩვენ მოველოდით, რომ 7%-მდე ავიდოდა ამ თვეებში, რადგან დაბალი ბაზა. ეს მოლოდინი იყო. კი, მოლოდინი იყო, ანუ ჩვენ პროგნოზებსაც ეყრდნობა და ანუ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლოსკენ შეიძლება ოდნავ დაიწიოს და 6%-ის ფარგლებში იყოს. აქციზის განაპირობა. კი, ძირითადად აქციზის გავლენა და ასევე ის გავლენა არის, რომ სოფლიო ბაზრებზეც ანუ ნავთობის და სოფლის ფასები გაიზარდა დოლარში გამოსახული და შესაბამისად ეს ჩვენ ფასებშიც აისახა. კარგი, დაზუსტდა მაისის მონაცემები, შესაბამისად სრულად შეგვიძლია მიმოიხილოთ და ალბათ ეს იყო ის მიზეზი, რის გამოც Galt Taggart-ის რაპორტის და აუკაცრავად აი მაკროეკონომიკური აუთლუკის გადახედვისას დავაანონსე, რომ სურათი ძალიან პოზიტიურია. ნამდვილად, ესე იგი, ჩვენ მაისში გვაქვს საკმაოდ კარგი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, 5.3%-ით გაიზარდა, როდესაც ანუ აპრილში იყო ჩავარდნა, ზრდა შედარებით მოკრძალებული იყო. ხარასაც უყურებთ, მაისში ეს ძირითადად გამოწვეულია ვაჭრობის დარგის ზრდით, ასევე დამამუშავებელი მრეწველობა, ოპერაციები უძრავი ქონებით და ანუ შესაბამისად ასევე დადებითი წვლილი შეიტანა ფინანსურმა შუამავლობამ. ანუ ჩვენ ახლა კიდე რასაც უყურებთ და რასაც გამოყოფდით, არის ის, რომ მაისში ანუ ასევე შენელებულია აპრილის მსგავსად მშენებლობის ზრდის ტემპი. აქაც ჩვენ გამოვყოფთ ანუ მაღალ ბაზას წინა წლის, იმიტომ რომ BIP-ის პროექტი იყო მაშინ აქტიურ ფაზაში და შეიძლება ეს არის ერთ-ერთი განმამპირებელი, რომ ანუ მაღალი ბაზა გვაქვს მშენებლობაში და არის შენელებული. და კიდე რაც გვაქვს პოზიტიური ინფორმაცია, ანუ რასაც ბიუჯეტში ვერ ვხედავთ ჯერჯერობით არის ის, რომ სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტებიც ანუ მიმდინარეობს, ანუ ეს შეუსტატი იღებს კომპანიებისგან ინფორმაციას ანუ დაუსრულებელ მშენებლობაზე, რომელიც ანუ ეკონომიკურ ზრდაში გაითვალისწინება, თუმცა ჩვენ ბიუჯეტში ამას ვერ ვხედავთ, რადგანაც ეს ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულება ბიუჯეტში ჩანს როგორც ანუ გადარიცხვები, ანუ ხარჯვა. და ეს ხარჯვა ძირითადად წლის ბოლოს ნახევარში ხდება, წლის მეორე ნახევარში ხდება ხოლმე და ეს არის მშენებლობასთან დაკავშირებული პოზიტიური ინფორმაცია. ახლა რასაც ჩვენ უყურებთ ეს დამამუშავებელი მრეწველობაში გამოცოცხლება, ანუ ამას ექსპორტშიც ვხედავთ ხო ჩვენ ფეროშენებების ფეროების, სპილენძი, მანგანუმი და ასე შემდეგ, ანუ ექსპორტი მზარდი არის. კიდე ხა რაც არის დადებითი ინფორმაცია არის ის, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი შეგვიმცირდა 2016 წლის პირველ კვარტალთან შედარებით, ესე იგი ეს საგანახილო ბალანსის ზეწოლა არ ყოფილა ლარის კურსზე. აქ აღნიშნოთ, რომ აღსანიშნავია, რომ ანუ სავაჭრო დეფიციტი არ გაგვიუმჯობეს და
ანუ გაუარესებული გვაქვს, რა თქმა უნდა, როგორც საქონლის ექსპორტი გაიზარდა მაგალითად 23%, მაგრამ ასევე გაიზარდა იმპორტი, თუმცა მნიშვნელოვანი მატება გვაქვს ჩვენ შემოსავლების მომსახურებით ვაჭრობაში, აქ 32%-იანიც დაგვაქვს და ყველაზე დიდი წვლილი სადაც ტურიზმმა შეიტანა, ტურისტული შემოსავლები გვაქვს 23%-ით მეტი წელს პირველ კვარტალში შარშანდელთან შედარებით და ასევე გაზრდილია ფულადი გზავნილების დადებითი სალდო 19%-ით, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჯამურად, ანუ სავალუტო ნაკადების მოძრაობაში გვაქვს პოზიტიური ტენდენციები. აქვე გამოვყოფდი ამ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის დაფინანსების მნიშვნელოვანი წყარო, როგორც ანუ ტრადიციულად არის პირდაპირ უცხოელი ინვესტიციები, რომელიც ანუ 7.2% არის გაზრდილი და მცენარეშიდა პროდუქტის 11%-ია და თითქმის მინდა გამოვყო, რომ თითქმის მთლიანად დააფინანსა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ინვესტიციებმა და ძირითადი ნაკადები ინვესტიციების განხორციელება ტრანსპორტის უძრავი ქონების და საფინანსო სექტორებში. და ამ კუთხით გვაქვს ჩვენ პოზიტიური მდგომარეობა. რაც შეეხება საბანკო სექტორს, აქაც ანუ ტენდენციები არის გაუმჯობესებული, ანუ სესხების დისკუთხით არ მოთხოვნა, შესაბამისად, რასაც ვიხედებთ, რომ ეკონომიკური ზრდა გააქტიურებულია, შესაბამისად, სესხებსაც არის მოთხოვნა გაზრდილი და გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვის გვაქვს 14%-იანი ზრდა მაისში წლიურად. რამდენი უკაცრავად? 14%. ანუ წინა თვეს მაგათი აპრილში გაიზარდა დაახლოებით 13%-ით. აგრეთვე დეპოზიტებიც გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვის გვაქვს 12%-იანი ზრდა. და დეპოზიტების დოლარიზაცია გვაქვს ოდნავ შემცირებული, მაინც მაღალ ნიშნულზე რჩება, დაახლოებით 3.6%, თუმცა სესხების დოლარიზაცია არის მნიშვნელოვნად შემცირებული, დაახლოებით 60%-ის ფარგლებშია და უმოქმედო სესხებიც, რაც საბანკო სექტორის სიჯანსაღეზე მეტყოლებს, იგივე არის, არ შეცვლილა 3.7%-ის ნიშნულზე. ეროვნული ბანკის ინტერვენციებს რით იხსნიება, რომელიც აქ თქვენს იმაში მითითებული არის, რომ კი ბატონო, თუმცა ჯამში 70 მილიონს ოდნავ გააჭარბა. 90, უკაცრავად მართალია, 90-ზე გადააჭარბა. სეზონური ფაქტორიდან გამომდინარეა თუ თქვენი ახსნა რა არის? რასაც უყურებთ ჩვენ, ანუ ფუნდამენტური ფაქტორები იმას მიუთითებენ, ანუ ყველა მიმართულებით ზრდა გვაქვს, ანუ ეკონომიკაში და სავალუტო ნაკადებშიც, რომ ანუ ჩვენი გათვლებით ლარის კურსი უნდა იყოს უფრო მყარი, ხო? ანუ და ინტერვენციაც იმაზე მეტყოლებს, რომ ლარი მყარდება, მაგრამ ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში ინტერვენციას ახორციელებს და ზრდის რეზერვებს. ანუ ეს შეგვიძლია ჩვენ ვარაუდოთ, რომ ზოგადად შაშანაც ესე იყო, რომ ამ პერიოდში ლარს ახასიათებს გამყარების ტენდენცია, ხო? შაშანაც 2.12-ის ნიშნულზე იყო ჩამოსული და მე არის ხოლმე ანუ ეს ტურიზმი კიდევ უფრო მეტად ტურიზმის პერიოდში მყარდება და შემდეგ ანუ სეზონურობის ფაქტორით აგრეთვე მოლოდინებითაც გამოწვეულია ხოლმე რომ წლის ბოლოსკენ ლარი უფასურდება და მეორე მომენტია ის რომ ახლა მსოფლიოშიც დოლარის გამყარებას ანუ გლობალურ გამყარებას კიდევ ველოდებიან და აგრეთვე ჩვენ რო შევხედოთ ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტებს ანუ მათ მიმართებაში ლარის კურს ანუ ჩვენ ხა ხედავთ რომ ლარი ანუ რეგიონის ვალუტებთან მიმართებაშიც მყარდებოდა და შესაბამისად ეს კონკურენცია რო შევინარჩუნოთ და ჩვენი ექსპორტი კიდევ უფრო გაიზარდოს და იმპორტი რო არ გაგვეზარდოს ანუ ხდება ანუ ლარის შესაბამისად 2.4%-იან ნიშნულზე შენარჩუნება ანუ ამ სამი ფაქტორი რაც ჩამოვთვალე ერთი ის რომ ანუ ადასტურებ რომ ტარგეტირება არის 2 და 4 ანუ ვადასტურებ, ანუ რასაც უყურებ ამ შემთხვევაში, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ არ მოხდეს მერყეობა, როგორც იყო შარშან, ამ სეზონურობიდან, აგრეთვე რეგიონალური ვალუტებს, რასაც უყურებ და დოლარის გლობალური გამყარების ტენდენციებიდან გამომდინარე, რომ უფრო შეინარჩუნოს წონასწორული ნიშნული, ანუ ამ კუთხით ხსნი მე ხა 2-ზე და 4-ზე ეროვნული ინტერვენციას, თორე რასაც უყურებ, ჩვენ მიაზრით ფუნდამენტური ფაქტორებით უფრო მყარი უნდა იყოს ლარი. ამიტომ კი ბატონო ასე. კარგი, ევა, პრინციპში ეს იყო, რაც ჩვენ შეგვიძლია მე მგონი უთხრათ დღის მდგომარეობით, ამ აუთლუკიდან გამომდინარე, კითხვები თუ არ დაგჭათ მეგობრებო. მაშინ ევას დამემშვიდობოთ, დიდი მადლობა. სულ რამდენიმე წუთში გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, როგორც კი ჩვენი გარე სტუდია მოეწყობა Galt Taggart-ის სათაოში და მანამდე მოკლე პაუზა და შემდეგ უკვე გადავინაცვლებთ შემდეგ თემებზე. ევას მადლობა.
1807 წლის 4 ივლისს იტალიის სახალხო გმირი ჯუზეპე გარიბალდი დაიბადა. მე-19 საუკუნის იტალიის ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის მოღვაწე რევოლუციონერი დემოკრატიული ფრთის ერთ-ერთი ლიდერი გახლდათ. მონაწილეობას იღებდა თითქმის ყველა განმათავისუფლებელ ბრძოლაში 1830-იანი წლებიდან 70-იან წლებამდე. 1885 წლის 4 ივლისს ამერიკელ ხალხს საფრანგეთისგან საჩუქარი თავისუფლების ქანდაკება გადაეცა. ერთ წელიწადში მონუმენტი ნიუ-იორკის უბეში, ლიბერტი აილენდზე განათავსეს. ქანდაკების გახსნა ამერიკის შეერთებული შტატების 100 წლის თავს მიეძღვნა და ამ ორ ერს შორის მეგობრობის გამოხატვის ჟესტი გახლდათ. ამჟამად თავისუფლების ქანდაკება ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე ცნობილი სიმბოლოა. მისი დადგმის დღიდან თვითმფრინავის ერამდე. ეს იყო პირველი ნიშანი, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ევროპიდან ჩამოსული მილიონობით ემიგრანტი ხედავდა ოკეანის გადმოჭრის შემდეგ. 1984 წლიდან ქანდაკება შესულია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ბოლო დროის ერთ-ერთ აქტუალურ საკითხს უნდა შევეხოთ. ბოლო წლების განმავლობაში თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გაჩენილი ხანძრების შედეგად ასობით ადამიანის ქონება განადგურდა. ამ სტატისტიკის ფონზე კი ჩვენ დავინტერესდით, იზრდება თუ არა ქონების დაზღვევის მაჩვენებელი. თემაზე ახლა თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს საუბარს, რომელმაც ამ კითხვით რამდენიმე სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენელს მიმართა. თათია, დილა მშვიდობის და გისმენთ. დილა მშვიდობის და დიახ, ბოლო 5 წლის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 12 ხანძარი გაჩნდა, რასაც რამდენიმე ასეული ადამიანის ქონება სრულად შეეწირა. ზოგიერთ შემთხვევაში ზარალი საკმაოდ დიდი იყო, თუმცა დაზღვეული ქონების წილი მათგან ძალიან მცირე ნაწილს შეადგენდა. როგორც სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, მოქალაქეების ქცევა დაზღვევის საკითხთან მიმართებით წლიდან წლამდე ფაქტობრივად არ იცვლება და ისეთ ნიშნულზეა გაყინული. სადაზღვევო კომპანია ალდაკში აცხადებენ, რომ ქონების დაზღვევით ძირითადად მსხვილი კორპორაციები, მათ შორის საერთაშორისო მომხმარებლები ინტერესდებიან, თუმცა ტენდენცია საპირისპიროა საშუალო და მცირე ბიზნესის შემთხვევაში. სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ წინა წლამდე იზრდება, მაგრამ არა იმ ტემპებით, რაც ჩვენ გვჭირდება, რომ ჩვენ და ქვეყანა სჭირდება და მოსახლეობა სჭირდება, რომ გადავიტანოთ, ანუ სახელმწიფომ და ჩვენ მეწარმეებმა გადაიტანონ ეს რისკი სადაზღვევო პოლისზე და სადაზღვევო ბიზნესში. რაც იმას ნიშნავს, რომ მათ უნდა ქონდეთ ძალიან დიდი ინფორმაცია, რომ დაზღვევა არის მთავარი და დაზღვევის გარეშე რეალურად ისინი არ არიან არანაირად დაზღვეული მოულოდნელი შემთხვევებისგან, რაც ჩვენ დაგვიფიქსირდა წელს. ელიავას ბაზრობაზე გაჩენილი ბოლო ხანძრის ნაწილი კომპანია GPI ჰოლდინგის მიერ იყო დაზღვეული, თუმცა როგორც კომპანიის საოპერაციო დირექტორმა გვიპასუხა, მათი რაოდენობა დაზარალებულთა მხოლოდ 10%-ში ადგენს. დიმიტრი ძირტკბიშვილი ამბობს, რომ ბავშვთა სამყაროს დაწვის შემდეგ დაზღვევის მსურველთა რაოდენობა მხოლოდ ერთეულ შემთხვევებში იმატა, რაც ბუნებრივია, არსებით სურათს ვერ ცვლის. ბოლო პერიოდში რამოდენიმე თვის განმავლობაში ამ მართულებით გააქტიურებული არის დამზღვევის მსურველები, თუმცა ჯერჯერობით მაინც აი ამ ობიექტთან დაკავშირებით ამის მაგალითზე თუ ვიტყვით, შიგნით ალბათ არ ვიცით 200-ზე მეტი ობიექტი არის ალბათ და სადღაც დაზღვეული ალბათ იქნება 10% მეტი არა რა. ეს მიუთითებს იმაზე, რომ სამწუხაროდ აი ეს მოცვა ამ დაზღვევისა ჯერჯერობით არ არის ისეთ დონეზე, რომ ხალხს შვიდად წყნარად ეძინოს სახში. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეს დინამიკა არ იცვლება და ძალიან ერთნიშნულზეა გაჩერებული. Global Benefit Georgia-ში აცხადებენ, რომ სადაზღვევო სისტემის გამართვა სახელმწიფოს ხელშეწყობით უნდა მოხდეს, რაც თავის მხრივ დაზარალებულთა სუბსიდირების პრეცედენტების საბოლოოდ აღმოფხვას და მეორეს მხრივ სავალდებულო დაზღვევის შემოღებას გულისხმობს. ყველა დამწვარი ბაზრობის თუ დამწვარი ესეთი სავაჭრო ცენტრის მეპატრონე მაინც სახელმწიფოს თხოვს, ესე ვთქვათ, ანაზღაურებას და აქედან გამომდინარე ეს მთლიანად ვიღაცას უხდით, ხანდახან სახელმწიფო გამოდის ამ კომპენსირებულ თანხას, რაც არასწორია, იმიტომ ეს არ შეიძლება იყოს ბიუჯეტში ჩადებული უსაფრთხოების ნორმების კანონში შედის, ესე ვთქვათ, ცვლილება, რომ პასუხისმგებლობა თვითონ ბაზრობების და ასეთი სტრუქტურების, ესე ვთქვათ, მეპატრონეებს ექნებათ მეიჯარების მიმართ კონკრეტული ლიმიტებით დაზღვეული, რაც უკვე არის ძალიან დიდი და წინ გადადგმული ნაბიჯი. სახელმწიფოს ხელშეწყობა, სწორი სადაზღვევო ინდუსტრიის პოლიტიკა და სწორად ანაზღაურებული ზარალები და სწორი მოლოდინები და კარგი სადაზღვევო კომპანიები ქმნიან ხოლმე იმ კულტურას ქვეყანაში, რისკენაც ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ.
აქვე გაჩენილი ხანძრების ქრონოლოგიას და დაზარალებულთა სტატისტიკას კიდევ ერთხელ გაგახსენებთ და გეტყვით, რომ 30-მდე სავაჭრო ობიექტი განადგურდა 2012 წელს ლილოს ბაზრობაზე გაჩენილი ხანძრის შედეგად. ამას მოყვა 2013 წელს სავაჭრო ცენტრ საბაში გაჩენილი ხანძარი, რომლის დროსაც 7000 კვადრატული მეტრი ფართობი დაიწვა. 2014 წელს დაიწვა ვაგზლის მოედანზე მდებარე ეგრეთ წოდებული ბოშების ბაზრობა, ასევე 2014 წლის ბოლოს ცეცხლი ელიავას ბაზრობის ნაწილს გაუჩნდა. 2015 წლის დასაწყისში დაიწვა ისნის ბაზრობა, რამაც 15-მდე მაღაზიის დაწვა გამოიწვია. 2015 წლის 4 აგვისტოს ხანძარი მეორედ გაჩნდა ელიავას ბაზრობაზე. 2017 წლის 30 იანვარს ბავშვთა სამყაროს მთლიანი შენობა დაიწვა. მას 2 დღის წინ კვლავ ელიავას ბაზრობაზე გაჩენილი ხანძარიც მიემატა, რომლის შედეგადაც 2500 კვადრატულ მეტრამდე ფართი დაზიანდა და ჯამურად 150-მდე ადამიანი დაზარალდა. გარდა თბილისის ბაზრობებზე გაჩენილი ხანძრებისა, ბოლო წლებში ასევე დაიწვა სენაკის ბაზრობა, ხოფას ბაზრობა და ასევე ეგრეთ წოდებული შავი ბაზრობა ზესტაფონში. ხანძრის შედეგად დაზარალებულთა უმრავლესობა საკუთარი ქონება სამწუხაროდ დაზღვეული არ ჰქონია. ეს სტატისტიკა ნამდვილად შემაშფოთებელია და დამაფიქრებელი, თუმცა რამდენად ახდენს მსგავსი ფაქტების ერთობლიობა იმაზე გავლენას, რომ მათ შორის სხვა ბაზრების მოვაჭრეებმა, ან თუნდაც იგივე ბაზრების მოვაჭრეებმა უკვე დაზღვევას მიმართონ, ეს ცალკე საკითხია ფაქტი, რომ წლების განმავლობაში არც ისე დინამიური არის დაზღვევის მსურველთა რაოდენობის ზრდა. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს დევი ხეჩინაშვილთან, საქართველოს სადაზღვევო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარის მასპინძლობთ საქმიანობაში. მოგესალმებით ბატონო დევი. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში სინქრონების ნაწილში, რომელიც ახლა მოვისმინეთ, აღნიშნული იყო ის სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები, რომელიც გარკვეულწილად შეიძლება გახდეს ბიძგი, რომ სადაზღვევო კულტურა კიდევ უფრო აქტიური იყოს. თუმცა ეს იძულებითი ფორმა გარკვეულწილად რამდენად იქნება იმ შედეგის მომტანი, რომელიც თავისუფლად შეიძლება თუნდაც ამ წლების განმავლობაში ამ ადამიანების ყოფილი უსაფრთხოების გარანტი. სახელმწიფოს როლი და სადაზღვევო ურთიერთობების განვითარებაში ყველგან ძალიან დიდი იყო ისტორიულად. ეხლაც არის. არ არსებობს ქვეყანა, ალბათ წარმატებული ქვეყანა მსოფლიოში, სადაც არ მოქმედებდეს ათეულობით სავალდებულო დაზღვევის კანონი და არა იმისთვის, რომ გამდიდრეს სადაზღვევო ინდუსტრია, არამედ ასე იმართება რისკი სწორად. ეს არის ხო შეიძლება რისკი შეამცირო, იზრუნო ამაზე, მაგალითად ხანძრის უსაფრთხოება კონდეს კარგი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ალბათობა იმისა, რომ ხანძრი მოხდება, მაინც არსებობს და ამ ფარგლებში ხდომილების ალბათობა მცირეა, ტარიფიც გამოხატავს, ხო? თუ ტარიფი, თქვათ, ქონების დაზღვევის არის, ну, თქვათ 0.3%. ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად ნიშნავს იმას, რომ 300-ში ერთი იწვის, ხო? ან 300 წელიწადში ერთხელ დაიწვევი. ეს ძალიან ჩვეულებრივი პროცესია, რომელიც განვითარებულ და წარმატებულ ქვეყნებში შეიძლება არ იყოს ბევრ ადგილას სავალდებულო, იმიტომ რომ იქ წარმოუდგენელია სამეწარმეო საქმიანობის წარმოება იმის გარეშე, რომ ეს ნაწილი კონდეს მოგვარებული. და მთელი შენი ენთუზიაზმი და შენი შეძლებლობა მიმართო სწორედ იმ რისკების მართვისკენ, რომელიც ეს იოლად არ გვარდება სამეწარმეო საქმიანობისკენ. ეხლა ჩვენთან დაიძრა რაღაცა დისყალობით უნდა ვთქვა და ამ თავრობამ დაინახა ბოლო-ბოლო რომ ეს არის. ეხლა შედის უკვე ცვლილებები სამოქალაქო უსაფრთხოების კანონში, ამ სესიაზე ეს დამთავრდება და მთავრობას ექნება უფლება მოქნილად, სწრაფად და ეფექტურად შემოიღოს იქ, სადაც სამოქალაქო უსაფრთხოების თვალსაზრისით ამის რისკს ხედავს, პასუხისგებლობის დაზღვევები. მაგალითად, ბაზრობის შემთხვევაში, ჩვენ ეს უფრო გავლილი გვაქვს უკვე, არის თემა ესეთი, რომ ბაზრობის მფლობელი თუ ოპერატორი, ბაზრობაზე არის სავაჭრო ობიექტების, ამას მოლებით შევა ესე ვთქვა. სავაჭრო ფართების ოპერატორის სამოქალაქო პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევა შემოვა სავარაუდოდ იმ მოვაჭრეთა მიმართ. ეს არის ერთგვარი გამოსავალი იქიდან, რომ ვაღიარებთ ჩვენ, რომ ეს მოვაჭრე თავისით მანამ მივა იქამდე საჭიროა ხელი შეუწყო ამას სწორედ აი ამ გზით და ერთი რამე უნდა გვესმოდეს, განისაზღვრება რაღაც ალბათ საშუალო დონე კომპენსაციის, ამიტომ მთავრობას აღარ მიადგებიან, ბუნებრივია. საშუალო დონე კომპენსაციის, რომელიც რაღაც შემთხვევაში იქნება არასაკმარისი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ხედავთ, რომ აი აქ მოვაჭრეები საუბრობენ, რომ ზოგ 300,000-ის ქონება აქვს, ხო, იქ მაღაზიაში.
მე ვფიქრობ, რომ იმ მოდელებს, რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებ, 10-20,000 ლარის ფარგლებში იქნება ის პასუხისგებლობის დაზღვევა, რაც რასაკვირველია აბსოლუტურ უმრავლესობას მოვაჭრეებისას ხანძრის შემთხვევაში დააკომპენსირებს, მაგრამ ვისაც ძალიან დიდი კონცენტრაცია აქვს იქ ქონების ბაზრობაზე, იმან თვითონ უნდა იფიქროს, თვითონ უნდა მივიდეს სადაზღვევოში, ეს უნდა გაიაზროს და უნდა დააზღვიოს უკვე თავისი ქონება. თავად სადაზღვევო კომპანიებისთვის რამდენად შეიძლება იყოს რისკის შემცველი, მათ შორის უსაფრთხოების ნორმების შემოწმებელი ორგანოს აქტიურობა, მათი ობიექტურობა ან პასუხისმგებლიანობა. ეს საკითხი თუ დგას დღეს სადაზღვევობის მხრიდან. ყველაფერი დგას. თქვენ ხო გესმით, ყველაფერი დგას. ეხლა ჩვენ უნდა შევხედოთ კიდე ერთ ნაწილს, როგორ ხდება ქონების დაზღვევა, ხო? ესეთი დიდი რისკების დაზღვევა არის ნიშნულოვან წილად გადაზღვეული საერთაშორისო ბაზარზე. ასე რომ აქ უკვე ჩართულია ავტომატურად, როგორც კი ეს დაზღვევა გაფორმდება, საერთაშორისო ზარალის შემფასებელი სტრუქტურები, რომლებიც ჩვენ სამართალდამცავებთან ერთად და ასე შემდეგ ძალიან დეტალურად უყურებენ იმას, რა იყო ხანძრის მიზეზი, როგორ მოხდა და ასე შემდეგ. ეს რასაკვირველია შეუწყობს სამართალდამცავებთან დაკავშირებითაც არსებობს კითხვა, რომ მაშინ როცა წინა ხანძრების მიმართ კითხვები ისევ არსებობს, ღიად არის დარჩენილი ფაქტობრივად ეს უბედური შემთხვევები, ანუ არც ერთ შემთხვევაზე ესე წერტილდასმული პასუხი რა გახდა ხანძრის მიზეზი სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან არ არის, არ ვიცი რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი, მაგრამ აი იგივე ესეც თუ შეიძლება იყოს სადაზღვევებისათვის რისკი. პროცესი დაუსრულებელი რისკია ყველასთვის, ეგ ხო ნათელია. იმ მოვაჭრისთვისაც რისკია და ქონების ფლობელისთვისაც რისკია, ხო? მანამ არ დასრულდება პროცესი და არ გაირკვევა მიზეზშედეგობრივი კავშირები, არ ზარალები არ გაიცემა, ან შეიძლება ავანსირებით რაღაცა მოხდეს, მაგრამ ხომ არ არის ესეც ერთ-ერთი მიზეზი, როცა სადაზღვევების მიმართ უნდობლობა აქვს, თუნდაც იგივე ბაზარში ყოფნა. მე არ ვიცი, რატომ აქვს უნდობლობა, შეიძლება კონდეს მაშინ, როდესაც ცუდი გამოცდილება გაქვს, მაგრამ აპრიორი უნდობლობა, მე ვფიქრობ, აპრიორი უბრალოდ არ ესმით, აი ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ერთ-ერთი მოვაჭრის გუშინდელი კომენტარი, რომელსაც თქვა, რომ რატო უნდა დავზღვეულიყავიო, სულ არ ველოდი რომ ხანძარი იქნებოდაო. ესეა, ხო არა, ესეა ადამიანი ჩვენთან ესე ფიქრობს, იმიტომ რომ გამოცდილება არ აქვს. ეს სისუსტე და თავად სადაზღვევო კომპანიების არის, რომ ისინი ვერ ახერხებენ მიაწოდონ თუნდაც თავიანთი პროდუქტის აუცილებლობა. რა უნდა მიაწოდონ? წეგან თათიამ ჩამონათვალი გააკეთა, წელიწადი არ გასულა, ბაზრობა რო არ. მეტი რაღაცა უნდა. აი ნახეთ, აი ძალიან საინტერესოა, იგივე ბავშვთა სამყაროს ამის მერე საკმაოდ დიდი აქტივობა იყო მეწარმეების მხრიდან რეკავდნენ სადაზღვევო კომპანიებში. ზოგი სადაზღვევო კომპანია, მეც ვარ მონაწილე, აქტიურ შეხვედრებს აწყობდა მცირე მეწარმეებთან და შედეგი ძალიან მცირეა. ანუ ინფორმაცია მიიღეს, რაღაცა გაიაზრეს და მე ისევ გადადეს გვერდზე ეს ამბავი. და ამიტომ მე ის გზა, რომელთაც ახლა ჩვენ მივდივართ, არის სწორი. სავალდებულო დაზღვევები არის არაჩვეულებრივი ინსტრუმენტი სადაზღვევო ურთიერთობის განვითარებისთვის. გამომჩა მეკითხა, ანუ ამ ცვლილებებიდან გამომდინარე, რაც სესიაზე ახლა დასრულდა პროცედურები, თქვენ ბრძანებთ, რომ მთავრობას აღარ მოუწევს პარლამენტს არაფერზე მიმართოს პასუხისგებლობების ნაწილში, დისკრეცია ექნება მას, რომ სამოქალაქო უსაფრთხოების თვალსაზრისით. მას ექნება დისკრეცია, ის განსაზღვრავს იმ ობიექტებს, რომელთა მიმართაც შემოვა ესეთი და ჩვენ ჯერ არ ვიცით ამ ობიექტების სიაში რა შევა, მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ესეთი მაღალი რისკის საწარმოები შევა ესეთ სიაში, მე ვფიქრობ, რომ როგორც სოფლიოში პრაქტიკა აჩვენებს, ავტოგასამართის სადგურები, სადაც კონცენტრირებაა ადამიანების და რისკის რო რაღაცა მოხდეს. ის ფაქტი, რომ ავალდებულებთ ამ ობიექტის მფლობელებს დააზღვიონ მთლიანი ობიექტი. არ გამოიწვევს იმას, რომ რენტა გაიზრდება ამ მცირე მეწარმეებისადმი, იმიტომ რომ ფასწარმოებას მაინც ეგენი აკეთებენ და იმ თავის მარჟას ჩაუდებენ ფართის ქირაში, სავარაუდოდ ესე მოხდება. ერთ-ერთი ნახეთ როგორი თემაა. ეს არ არის დავალდებულება, რომ მან თავისი უზავს ხმე. მაგრამ ჩვენ ხო ნახეთ გუშინდელი ამბავი ფართი დაზღვეულია. ბავშვთა სამყარო თვითონ ფართი დაზღვეული იყო.
მაგრამ ქონება და არა და მოვაჭრეების არ ქონდათ დაზღვეული თავიანთი ქონება. ანუ ეხლა შემოდის ოპერატორი თუ მფლობელი რაღაცა ლიმიტის ფარგლებში თავის პასუხისგებლობას ამ ადამიანების მიმართ დააზღვევს. ეს არის ერთი თემა, ხოლო მეორე რასაც თქვენ ამბობთ, რომ როგორ გადანაწილდება ეს ხარჯები, რასაკვირველია ხარჯია, ხო? დაზღვევა არის წარმოების ფაქტორი. ხო, როგორც არის რაღაცა, როგორც არის ბენის ტარიფი, ხო, ხა, როგორ გადაანაწილებს, როგორ შეძლებს ისე გადაანაწილებს. ანუ ფაქტობრივ სურათს ისეც ხო არ მივიღებთ, რომ სახელმწიფო დაავალდებულებს ადამიანს, რომელსაც აქვს საშუალება დააზღვიოს თავისი ობიექტი, თავისი პასუხისგებლობა, რომ დააზღვიოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ვალდებულება გადავა ისევ იმ წვრილი მოვაჭრეების კისერზე, რომელთაც ამის მატერიალური სახსარი არ ქონდათ და ალბათ ამიტომაც არ იყვნენ მოტივირებულები რომ დაეზღვიათ არა მგონია რომ რამდენიმე ლარი თვეში პრინციპულად ცვლიდეს სურათს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რენტა არის საბაზრო პროდუქტი. რამდენსაც შეძლებს იმდენს გაიტანს, ხო? ვინც აქირავებს, თუ გაეზარდა რაღაცა ფაქტორი თავის წარმოების. ისევ როგორც შეიძლება გაიზარდოს დენის ტარიფი, გაზის ტარიფი და ყველაფერი, ხო? რამდენად გადაიტანს ეს ამას რენტაში და გადაიტანს დამქირავებელზე, ეს უკვე ბიზნეს პროცესის და ბიზნეს ურთიერთობის საქმე. ავტომატურად ეს არ მოხდება. მე არ ამჯერა, რომ ვინმე შეიძლება მივიდეს და უთხრას, ახლა მე 5 ლარს ვიხდი შენი მაზე 5 ლარი დამემატე. რა ნაწილს როგორ მოხდება, ნახოთ, რის საშუალებასაც ბაზარი მიცემს, იმას გააკეთებს. შეულებრივი ეს არ არის მე ვფიქრობ კრიტიკული ამბავი და მათ შორის ფინანსურათაც არ არის კრიტიკული ამბავი, მით უმეტეს თუ შევხედავთ, რომ წარმოიდგინოთ მაღაზია, რომელსაც ბრუნვა აქვს, რომელიც იშვება და იქ რო იყოს რამდენიმე ლარის თემა თვეში, რომ ის დაანგრა. აქ არ არის ქონების დაზღვევა იმდენად, იაფი არა, ხარჯ-ეფექტურია, მოდი ესე ვთქვათ რა, რომ არ შეიძლება თქვა, რომ მე ქონებას არ ვაზღვევ, იმიტომ რომ ისე მიძვირებს ჩემ წარმოებას, რომ ეს აღარ მიღირს. მართლა არ შეიძლება, იმიტომ რომ თუმცა თუ რისკის მიხედვით ითვლება ის, რაც უნდა გადაიხადონ, ამ 15 ხანძარი იყო ბოლო 4 წელიწადში და არავითარი სახანძრო უსაფრთხოების ნორმები არ აქვს. მან სულ სხვა რამეა. ეს ისეთი, თქვენ ახლა ისეთ თემას შეეხეთ, რომელიც საერთოდ ფულში შეიძლება საერთოდ ვერ გამოსახო წესიერად რა. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ობიექტი საერთოდ იყოს დაუზღვეველი. ბუნებიდან გამომდინარე, მისი ხანძარსაწინააღმდეგო ორგანიზებიდან გამომდინარე. ახლა ჩვენთან საქართველოში სახლებია კარგ უბნებში, რომელიც ხანძრის თვალსაზრისი ტრაგიკაა, იმიტომ საერთოდ ვერ უდგება სახანძრო მანქანა რამე რომ მოხდეს. ვერ უდგება, ისე აშენებული. ანუ ეგეთ თემები არსებობს, ამიტომ ახლა რეალური ფიქრი მიდის იმაზე, რომ დასაწყისისთვის მაინც ხო არ შეიძლება ამის ესეთი პულური სისტემით გაკეთება, რომ ყველა შეიტანო ერთად, ყველა სადაზღვევო მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ მართლა ეს ფინანსურ ნაწილსაც კი არ ვეხებ, ძალიან ცუდი რისკებია. ძალიან ცუდი რისკებია ეს ბაზრობები იმ ტექნიკური პარამეტრებიდან გამომდინარე და იმ ეთყობა ბიზნეს პროცესიდან გამომდინარე, რომელიც შიგნით მიდის. მათ შორის იმ ურთიერთობებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ეს ადამიანები, მფლობელები, ბაზრობი, თავრობები დაულაგებელია, ვინ რაზეა პასუხისგებელი და აკე ლილოს ბაზრობა, მაგალითად, რომელმაც მნიშვნელოვანი ზარალები განიცადა, რაღაცეები მოაწესრიგა, პატარა სახანძრო წყავს შიგნით, ეს ბრანსპოიტები იყოთ იქნება დაზღვევა. პროფული ბუნებიდან გამომდინარე და შემდგომში უნდა მოხდეს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, რასაკვირველია ხანძარ საწინააღმდეგო მდგომარეობის ბაზრობებს. კარგი, საქართველოს სადაზღვევო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე დევი ხეჩინაშვილი გსტუმრობდა დილა ადრიან, მადლობა მას. როგორც საინტერესო ნარატივისთვის. ეხლა დაპირებული ჩართვა Galt Taggart-ის სათავო ოფისიდან გოგა მელიქიძის დრო არის, რომელიც შემოგვიერთა უკვე გოგა დილამშვიდობის. მიუხედავად იმისა, რომ მთელი კვირის განმავლობაში განსაკუთრებით შოთას ანალიტიკა ყოველდღიურ რეჟიმში გეწეოდა და რაღაცნაირად ვცდილობდით ამ ყველაფრის მოცვას, გადავხედე რა თქვენს ანალიტიკას. ჩემო ბატონო, ბრაზილიასაც გადაწვდი და მაგრამ ბრაზილიამდე მე მგონი ტრადიციულ ბაზრებსაც მიმოიხილავ და ამიტომ გისმენთ.
მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. კი შევაჯამოთ გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო. ტრადიციული ბაზრებით დავიწყოთ ამერიკით, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ტრამპის პრეზიდენტის გაპრეზიდენტების შემდეგ და განსაკუთრებით აი ბოლო თვენახევარია საკმაოდ ესე ვთქვათ შეუქცევად დასვხედავთ ამერიკულ საფონდო ინდექსებზე და ამერიკულ ფასიან ქაღალდებზე, მაგრამ გასული კვირა იყო განსხვავებული, ინდექსები დაეცნენ ფასში, განსაკუთრებით NASDAQ-ს გამოყოფდი, იმიტომ რომ ორმა მიზეზმა ძირითადად განაპირობა NASDAQ-ის შემცირება კვირის განმავლობაში 2%-ით. პირველი ეს არის რომ Alphabet-ი, რომელიც არის Google-ის მფლობელი კომპანია, დაახლოებით 2.7 მილიარდი დოლარით შეიძლება დააჯარიმოს ევროკავშირმა სხვადასხვა ესე ვთქვათ მის სხვადასხვა საქმიანობებზე, რამაც საკმაოდ ცუდი სიგნალი მიაწოდა ამერიკის საფონდო ბირჟას და მეორე კრიტიკული მომენტი იყო ის რომ ესე სენატმა და ესე ვთქვათ რესპუბლიკელებმა სენატში ესე ვთქვათ კენჭისყრა მათი ესე ვთქვათ ახალი ჯანდაცვის რეფორმის და გეგმის ცოტა გააჭიანურეს და ამანა საკმაოდ ცუდი სიგნალი მისცა ამერიკის საფონდო ბაზარს განსაკუთრებით იმ ფონზე როცა ესე ვთქვათ ტრამპის დანაპირები რომელიც ითვალისწინებს ამერიკის საგადასახადო რეფორმას ისაც კი ჭიანურდება რეალურად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ რომ ტრამპის თელი რიგი დანაპირებიდან ყველაზე კრიტიკული იყო ეს ჯანდაცვის გეგმა და გადასახადების თვალსაზრისით ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება და ორივე მიმართულებაში შეიძლება იყოს ამ ორ დანაპირებში ამერიკელმა ინვესტორებმა და დიდმა საინვესტიციო ფონდებმა და აქტიურების მმართველებმა ჩადეს ფული და ეს ორი ესე ვთქვათ დანაპირები თუ იწელება და ესე ვთქვათ მათი კენჭისყრა თუ პრობლემა ხდება რეალთან ისე რესპუბლიკელების მხრიდან ეს ძალიან ცუდი სიგნალია ამერიკის ესე ვთქვათ ეკონომიკისთვის განსაკუთრებით საფონდო ინდექსებისთვის რომლებიც საკმაოდ სენსიტიურები არიან შესაბამისად დავინახეთ მნიშვნელოვანი ვარდნა NASDAQ-ი 2% შემცირდა ამან NASDAQ-ის ვარდნა ასე ვთქვათ საკმაოდ ცუდი ზეგავნა იმოქმედა ეს ზეგავნა გამოიწვია S&P 500-ზე, S&P-ც შემცირდა ფასში. საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ამერიკული ინდექსები წლის განმავლობაში წლის დასაწყისთან დღემდე ზდებს განიცდიან, ამას წყალი არ გაუვა, ანუ 8% არის გაზრდილი Dow Jones ინდექსი 8%, 1.3% არის გაზრდილი S&P 500-ი 14% არის გაზრდილი NASDAQ-ი, თუმცა გასულ კვირას თუ გავითვალისწინებთ 16% იყო აქამდე გაზრდილი და 2% შემცირება განიცადა გასული კვირის განმავლობაში. კარგი პერფორმანსი ჰქონდა გასულ კვირას საბანკო სექტორს, იმიტომ რომ როგორც წინა მიმოხილვაში ვთქვით, საბანკო სექტორში Fed-მა ჩაატარა ესე ვთქვათ სტრეს ტესტები, მათი კაპიტალის ანალიზი და ბანკები კარგად გამოიყურებიან, შესაბამისად ბანკების აქციები ბოლო ორი კვირა განაგრძობენ ზრდას. ამავდროულად სოფლიოში ესე ვთქვათ გლობალურმა ესე ვთქვათ ეროვნული ბანკის წარმომადგენელმა შეიძლება იყოს სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც ევროპის ცენტრალურ ბანკში, ასევე Fed-ში მათი განცხადების მიხედვით რეალურად მოსალოდნელია საფუძვლოვანი განაკვეთების ზრდა და ნუ ჩვენ ვიცით რომ ახლა საფუძვლოვანი განაკვეთები იზრდება, ეს პირველ რიგში კარგად მოქმედებს ესე ვთქვათ ბანკების ესე ვთქვათ ბიზნეს მოდელზე. ამავდროულად და ზოგადად განცდა არის რომ საფუძვლოვანი განაკვეთები გაიზრდება და ეს მინიმალური საფუძვლოვანი განაკვეთების დრო მონაკვეთი პერიოდი სოფლიოში ნელ-ნელა დამთავრებისკენ მიდის და მაღალი ესე ვთქვათ მოლოდინი პროსაფუძვლოვანი განაკვეთების და პირველ რიგში თუდად მოქმედებს ესე ვთქვათ ობლიგაციების ბაზარზე, განსაკუთრებით სახელმწიფო ობლიგაციების ბაზარზე პირველ რიგში და შესაბამისად რამაც მოლოდინი გაიზარდა საფუძვლოვანი განაკვეთების დის სახელმწიფო ობლიგაციების ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციები, ასევე მუნიციპალური ობლიგაციები, ასევე კორპორატიული ობლიგაციები ფასში მნიშვნელოვნად შემცირდნენ. რაც შეეხება ევროპის ბაზარს, ევროპაში კლება ასევე კლება დავინახეთ ჩვენ სტოქს 600 შემცირდა ფასში, ანუ დაღმავალი დინამიკა ქონდა გასულ კვირას, განსაკუთრებით ეს განაპირობა იმან რომ იტალიაში ორი ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ბანკი ესე ვთქვათ გაკოტრების რეჟიმშია და თუმცა ეს ევროკავშირმა და იტალიის სახელმწიფომ ესე ვთქვათ კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღო რომ მათ დაეხმარება ფინანსურად. ეს ერთი მხრივ იყო ცუდი სიგნალი ბაზრისთვის, იმიტომ რომ ორი საშუალო დონის ბანკი იტალიაში კოტრდება, მაგრამ მეორე მხრივ სახელმწიფოებმა რეალურად ბაზარს მისცეს სიგნალი, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ორი ბანკის ესე გაკოტრებას და დაეხმარებიან ფინანსურად. ამ ორ ბანკს დაახლოებით 7.5 მილიარდი ევროს დეპოზიტები ეკავა იტალიური მოსახლეობის, ასე რომ მათი ესე ვთქვათ ბეილაუთი გამოიყენებთ ამ ინგლისურ ტერმინს იტალიის ეკონომიკისთვის იყო საკმაოდ ოპტიმალური პოზიტიური ნიუსი წმინდა ესე ვთქვათ სოციალური ფონის თვალსაზრისით. იტალიაშიც შეიმჩნევა, ზოგადად ევროკავშირში შეიმჩნევა ესე ვთქვათ საფუძვლოვანი განაკვეთების და ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ ცხადად მიანიშნა მასზე, რომ ის შეცვლის თავის ესე ვთქვათ მონეტარულ პოლიტიკას, რაც ითვალისწინებდა ობლიგაციების, სახელმწიფო ობლიგაციების გამოსყიდვით ეკონომიკისთვის ფულის მიწოდებას, რასაც ესე ვთქვათ ერთ-ერთი მონეტარული პოლიტიკის სახეა ეს, რომელიც ითვალისწინებს ეკონომიკის სახალისობას, მათ თქვეს რომ ეკონომიკა იზრდება, მუშაობა ევროკავშირში მცირდება, თუმცა ინფლაცია არც ისე ძალიან იზრდება, შესაბამისად
რომ მოვიდა რომ შევცვალოთ ესე ვთქვათ მონიტორული პოლიტიკის ეს სახე და ესე ვთქვათ ეკონომიკას მივცეთ ესე ვთქვათ ზრდის საშუალება და ეს საბოლოო ჯამში მიუნიშნებს იმას რომ ევროკავშირშიც საპროცედო განაკვეთების და არის მოსალოდნელი რაც ასევე ამცირებს ესე ვთქვათ სახელმწიფო ობლიგაციების ფასებს რაც გამოშვებულია მაგალითად საფრანგეთის მიერ, გერმანიის მიერ და სხვადასხვა ესე ვთქვათ ფიქსირებული შემოსავლების ფინანსური ინსტრუმენტებს. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში ცოტა ესე ვთქვათ შერეული დინამიკა იყო ინდექსების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ნიკეი 0.5% შემცირდა, თუმცა სხვა ინდექსები ტოპიქს მსხვილი კომპანიების ინდექსი და ტოპიქს შედარებით პატარა კომპანიების ინდექსი ოდნავ გაიზარდნენ ფასებში. საბოლოო ჯამში იაპონიაში საკმაოდ ზუსტი კარგი პერფორმანსია, იმიტომ რომ წლისასწრისამდე ნიკეია გაზრდილი სადაც 4.8%-ით და სხვა იაპონური ინდექსები რაც ვახსენე გაზრდილი 6 და 10%-ით. იენა დაახლოებით 112 სპარგლებში ივაჭრება, ოდნავ შესუსტდა დოლართან, წინაკვირას იყო, წინაკვირის დასაწყისში იყო 111, თუმცა წლის დასაწყისთან დღემდე სადღაც 4.4% არის გამყარებული. ზოგადად იაპონიის ეკონომიკაზე გასულ პირას გამოვიდა როიტერის რიპორტი, როიტერის ანგარიში, რომელმაც ეს ვთქვათ პირველი კვარტალი შეაჯამა და მეორე კვარტლის მოსალოდნელი მაჩვენებლები განიხილეს და იძახიან, რომ იაპონიაში სხვადასხვა მაჩვენებლები საკმაოდ ესე ვთქვათ გაუმჯობესებულია, არა მნიშვნელოვნად, მაგრამ ოდნავ გაუმჯობესებულია მეორე კვარტლის ვიდრე პირველ კვარტალში იყო, მაგალითად აი წარმოებლების ესეთი ინდექსი არსებობს, წარმოებლების შესყიდვების ინდექსი, ასევე არის მომსახურების მიწოდების ინდექსი და სხვადასხვა ეს ინდექსები საკმაოდ ადებით სიგნალებს იძლევა იაპონიას მიმართებაში და რაც საკმაოდ კარგია ვნახოთ როგორ გამვითარდება და როგორ იქნება ესე ვთქვათ დაზუსტებული ციფრები მეორე კვარტლის იაპონიის ეკონომიკას მიმართებაში. რაც შეეხება ჩინეთში მეორე კვარტლის ესე ვთქვათ წინასწარი მონაცემები გამოვიდა ეკონომიკის და ბევრად კარგია, ვიდრე მას ანალიტიკოსები და ეკონომისტები მოელოდებოდნენ, იმიტომ რომ ჩინეთში იყო შემდეგი მოლოდინი, პირველი კვარტალი იყო ძალიან კაი 6.7%-იანის და უახლოესი სამ კვარტალში ელოდებოდნენ ესე ვთქვათ დაღმავლობას, იმიტომ რომ ეს მაღალი ვალის გამო ჩინეთის ეკონომიკაში, თუმცა ჩინეთის ეკონომიკა სხვადასხვა სტატისტიკა, როგორც მაკროსტატისტიკა, ასე კომპანიების დონეზე ინდუსტრიების და სექტორების სტატისტიკა მეორე კვარტლის წინასწარი ციფრები აჩვენებს, რომ ჩინეთში საკმაოდ სტაბილურად გამოიყურება, იმიტომ რომ მაგალითად კომპანიების შემოსავლიანობა და მომგებიანობა შეხედეს და ნახეს, რომ დაახლოებით 16.7%-იანის და წლიდან წლამდე იმასაც იძახიან, რომ გასულ წელს ბაზა დაბალი იყო, თუმცა ეს 16.7%-იანის და იმას კარგად გამოიყურება, რომ რეალურად ჩინეთის ეკონომიკა ეს სტაბილური ზრდის რაღაც გარანტიას იძლევა სავით. მაგრამ ელოდებიან რა თქმა უნდა დაზუსტებულ ციფრებს და სხვადასხვა კიდევ მაჩვენებლებს. გარკვეული მაკროეკონომისტები იძახიან, რომ ესეთი კარგი ზრდა ჩინეთის სახელმწიფოს აძლევს იმის საშუალებას, რომ სანამ ესეთი სტაბილური ზრდა არის, მათმა მოახდინონ ეკონომიკის ესე ვთქვათ ცოტა რეფორმიზაცია, ანუ რაღაც განთავისუფლება ამდენი სესხის, ამდენი ვალისგან ეკონომიკა და რაღაც ბევრი კარგი რეფორმა გაატარონ, სანამ ამის დრო აქვს და სანამ ზრდა ამის საშუალებას იძლევა. ყოველ შემთხვევაში ესეთი შეხედულებას არსებობს ეკონომისტებში, იმიტომ რომ იმდან დიდი ვალია ჩინეთის ეკონომიკაში, რომ ადრე თუ გვიან ფიქრობენ, რომ ეს ვალი პრობლემა გახდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ვალი არის ადგილობრივ ვალუტაში ძირითადად. რაც შეეხება ბრაზილიაში, ეს ბრაზილიის პრეზიდენტთან დაკავშირებით ეს სკანდალი გრძელდება. რეალურად ისტორიულად ბრაზილიაში ესეთი პრეზიდენტი მომქმედი ამ ხელა სკანდალში არ გახოვლა, ჩვენ ვიცით რომ ეს არის კორუფციასთან დაკავშირებული სკანდალი. ამ პრეზიდენტის იმედი ბრაზილიას ჰქონდა, ჩვენ ვიცით რომ ბრაზილია ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში მნიშვნელოვან კრიზისში იყო, გამოვიდა კრიზისიდან, ყველა ელოდებოდა რომ ბევრი რეფორმა მოხდებოდა, ეკონომიკური რეფორმები ჩატარდებოდა, განსაკუთრებით გაეშვებოდა ესე ვთქვათ საპენსიო რეფორმა, მაგრამ ამ სკანდალმა გადაფარა ყველაფერი, ძალიან ცუდად მოქმედებს ეს სკანდალი ბრაზილიის საინვესტიციო ესე ვთქვათ გარემოზე, ინვესტიციების შესვლა, ინვესტიციის დინამიკა ბრაზილიის ეკონომიკაში საკმაოდ შემცირებულია, შესაბამისად დანახარჯები ეკონომიკაში, შესაბამისად შემცირებულია ინფლაციის დინამიკა, ანუ დეფლაციის რეჟიმში არიან და საბოლოო ჯამში მომავალ წელს არის არჩევნები საპრეზიდენტო და მის მაგივად რომ ბრაზილიას ესე ვთქვათ ბრაზილიის ეკონომიკურ გუნდს დაეხარჯა დრო ეკონომიკის გაჯანსაღებაზე და რეფორმაზე, ამ ეტაპზე არიან ესე ვთქვათ ამ განუხერხულ რეჟიმში და რეალ კრიზისის გამოსვლა, რომელიც ყოფილიყო საკმაოდ დაღმავალი ეკონომიკისთვის, გადაითარგმნა აი ამ რაღაც რთულ დინამიკაში, რასაც დღეს ბრაზილიაში ხდება. მადლობა გოგა მელიქიძეს, ეს იყო პირდაპირი ჩართვა Galt Taggart-ის სათაო ოფისიდან და მადლობა მას ჩვეულად საინტერესო ანალიტიკისთვის.
ეს დაზღვევა საქმიანობაში პოპულარული თემა. ამჯერად კონცენტრირებულად განსაკუთრებით ერთ პროდუქტზე ვისაუბრებთ, შესაძლებლობაზე, რომელიც ზაფხულში საზღვარგარეთ დასვენების მსურველებს ყველანაირ რისკს მოუხსნის. ეს არის ტურის დაზღვევა GPI ჰოლდინგისაგან. დაზღვევა ანაზღაურებს ავიაბილეთის და სასტუმროს ხარჯებს. სადაზღვევო ლიმიტი კი 5000 ლარია. სადაზღვევო კომპანია GPI ჰოლდინგი მომხმარებელს ტურის დაზღვევის პოლისს თავაზობს, რომელიც მოგზაურობის გაუქმების ან გადადების შემთხვევაში ავიაბილეთის და სასტუმროს ხარჯების ანაზღაურებას გულისხმობს. აი ვის შეუძლია ამ დაზღვევით ისარგებლოს, როგორ რა სისტემა მოქმედებს, რამდენი არის შესაბამისად გადახდის შესაბამისი ანაზღაურება. ამას უკვე ირინა ნაცვლიშვილი GPI ჰოლდინგის თბილისის გაყიდვების უფროსი გაგვაცნობს. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორც იცი, უახლოეს პერიოდში ვიზიტი გაქვს თავად დაგეგმილი და ვასწრებთ რომ ინფორმაცია მივიღოთ კომპანიისგან. ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედების შემდეგ ეს გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტი GPI ჰოლდინგისათვის, იმისთვის რომ საზღვარზე მისულ მოქალაქეს, რომელსაც გადახდილი აქვს ბილეთის ფული, დაჯავშნული აქვს სასტუმრო და ასე შემდეგ, თუ კი რაიმე პრობლემა შეექმნება, ეს რისკი ქონდეს გადაზღვეული. კონკრეტულად რაში მდგომარეობს პროდუქტი, რომელიც მოგზაურობის დაზღვევას გულისხმობს? კონკრეტულად, მოკლედ, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოწვევისთვის. ჩვენი კომპანიისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული არის ზოგადად მოგზაურობის ხარჯების ანაზღაურება. საწყის ეტაპზე ძალიან მკვეთრად ძლავრად ვიყავით ბაზარზე წარმოდგენილები და ვართ კიდევაც სამოგზაურო დაზღვევის მიმართულებით, რაც უშუალოდ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მაღალანაზღაურებადი რისკების დაზღვევას გულისხმობს და აი მას შემდეგ რაც ვიზა ლიბერალიზაცია მოკლედ ჩვენს ქვეყანას აქვს, გამომდინარე იქიდან რომ პირობებშიც რაღაც კონკრეტული მიზეზების გამო მოხდეს სიტყვაზე რაღაც ხარჯების გაწევა მგზავრების მიერ, ან საზღვარზე უარი ეთქვას მას იგივე შენგენის ტერიტორიაზე შესვლაზე, საზღვაო კომპანია GPI ჰოლდინგმა გადაწყვიტა, რომ გავაკეთოთ ისეთი პროდუქტი, რომელიც სასტუმროსა და ავიაბილეთის ღირებულებას, რაც ყველაზე მაღალ ბიუჯეტიანია როგორც წესი ხოლმე ტურის დაგეგმვის დროს, აი ამ ღირებულებას ჩვენ აუნაზღაურებთ ჩვენს დაზღვეულებს. რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს პოტენციური კლიენტი იმისათვის, რომ ეს სადაზღვევო პოლისი მიიღოს და რა შემთხვევაში უნაზღაურდება მას ამ შემთხვევაში დახარჯული თანხა. პირობები ძალიან მარტივია, მხოლოდ და მხოლოდ უნდა იქონიოს ეს ბიომეტრიული პასპორტი და უნდა ქონდეს ბილეთისა და სასტუმროს ჯავშნის ნომერი. საწყის ეტაპზე ჩვენ ვაპირებთ, რომ მოკლედ ძალიან მასიურად გავავრცელოთ ამ პროდუქტის რეალიზაცია ტურისტული კომპანიების მეშვეობით. ჩვენ ყველა წამყვანი ტურისტული კომპანიის პარტნიორები ვართ და ძალიან მალე მოკლედ ამას გავაკეთებთ. ის გაიყიდება როგორც GPS ოფისებში, ასევე ტურისტულ კომპანიებში, ამიტომ განსაკუთრებული მოთხოვნები არ გვაქვს. მხოლოდ და მხოლოდ სურვილი იმისა, რომ მგზავრმა დააზღვიოს საკუთარი ტური. რაც შეეხება მათ, ვისაც უკვე აქვს GPS დაზღვევა, ეს დამატებითი პაკეტი შედის თუ არა, ვთქვათ, აი ხშირად ადამიანები, რომლებიც ხშირად მოგზაურობენ და თავისთავად ვთქვათ, საერთაშორისო დაზღვევასაც იყენებენ, ანუ ამ შემთხვევაში საზღვარგარეთად, ეს პაკეტი თუ შეიძლება იყოს საბაზისოს ნაწილი, თუ ამ შემთხვევაში დამატებით შეძენა ხდება. საწყის ეტაპზე ვინაიდან ეს პროდუქტი ინოვაციურია და ახალია, საწყის ეტაპზე ეს პროდუქტი არ შედის ჯერჯერობით არც ერთ დამატებით სადაზღვევო პაკეტებში, თუმცა GPI ჰოლდინგი ძირითადად კორპორატიულ ნაწილში როგორც წესი ჩუქნის ხოლმე ორკვირიან სამოგზაურო დაზღვევას საკუთარ დაზღვეულებს. თუმცა ეს არის სადაზღვევო ნაწილში მოგზაურობისთვის დამატებითი ბენეფიტის ტიპის დაზღვევა, იმიტომ რომ სამოგზაურო დაზღვევის ნაწილი თუ ჯანმრთელობის დაზღვევას ანაზღაურებს, ძირითადად აი სიცოცხლესთან დაკავშირებულ რისკებს ანაზღაურებს, ტურის დაზღვევა უფრო არასიცოცხლის დაზღვევის პროდუქტი არის, ვინაიდან ის მხოლოდ და მხოლოდ ფინანსურ ხარჯებს უკავშირდება. ტურის დაზღვევის სარგებლობა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურს რომ დააზღვევოს ეს კონკრეტული რისკები, რაც მთავარია ძალიან დაბალი ფასი გვექნება ბაზარზე, მისი შეძენა მხოლოდ და მხოლოდ 20 ლარიდან იქნება შესაძლებელი და ის 5000 ლარამდე სადაზღვევო თანხის ფარგლებში აუნაზღაურებს ადამიანებს. 5000 ლარი და დაინახეთ. 20 ლარიდან იწყება ფასები და 5000 ლარამდე ადის სადაზღვევო ლიმიტი. ესე უფრო სწორი იქნება რომ გითხრათ. შესაბამისად, ვინაიდან რადგანაც ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის უკვე პრიორიტეტული ცხადია ეროვნული ვალუტა არის, რა თქმა უნდა, როგორ მოხდება ანუ ამ ლიმიტის ამ სადაზღვევო თანხის დაცვა, ამასაც ვეტყვით თქვენს მაყურებლებს. რაც წინასწარ იქნება ასევე პოლისის შეძენისას, რა თქმა უნდა, პოლისის შეძენა აუცილებელია განხორციელდეს, რა თქმა უნდა, გამგზავრებამდე და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა ამ კონკრეტულ პროდუქტზე ვთქვა არის ის, რომ ის უზრუნველყოფს იმ ტიპის რისკებისგან მგზავრის დაზღვევას, როცა ის მას არამხოლოდ უქმდება ტური, ან არამხოლოდ აბრუნებენ საზღვრიდან, არამედ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის მკვეთრი გაუვარება
გაუარესებაა მაგალითად, რაც ასევე ძალიან ხნით ადრე ხდება ინფორმაციის მიწოდება სადაზღვევისთვის, იმის რომ ანაზღაურება მიიღონ, იმიტომ რომ გასაგებია საზღვრიდან მობრუნებულ ადამიანს აქვს დოკუმენტაცია, რატომ ვერ გადალახა საზღვარი, იმიტომ რომ საზღვარზე მას აძლევენ. მეორეს მხრივ, როდესაც ხდება მსგავსი შემთხვევები, რომ მისი ჯანმრთელობის ან ოჯახის წევრის ამნეთიც მახსოვს უახლოესი ნათესავის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების. გეტყვით როგორ არის, იცით, გააჩნია როდის დგება სადაზღვევო შემთხვევა. ანუ სადაზღვევო კომპანიისთვის სადაზღვევო შემთხვევა არის ნებისმიერი ტიპის მოვლენა, რომელიც სადაზღვევო კომპანიის მიერ შემდგომ იწვევს სადაზღვევო ანაზღაურების გაცემას. ის შესაძლებელია მოხდეს გამგზავრებამდე, ან უშუალოდ გამგზავრების მომენტში უკვე საზღვარზე, ხო? ამიტომ ჩვენთვის ფაქტიურად ჩვენთან შეტყობინების რისკი დამოკიდებულია იმაზე, როდის მოხდება ეს სადაზღვევო შემთხვევა. ნახეთ, თუ სიტყვაზე მოხდა გზავრის გარდაცვალება, ცხადია გამგზავრებამდე, მაშინ მისი ოჯახის წევრისგან უნდა მოხდეს ამ ტიპის დოკუმენტაციის წარმოდგენა. თუ მისი ოჯახის წევრი გარდაიცვალა, ესეც საკმარისია იმისთვის, რომ სიტყვაზე გზავს დაუიღოთ ამ შემთხვევაში ეს დოკუმენტაცია, თქვა, აი, გამგზავრების ვადები თუ იყო ორკვირიანი, გონივრული ვადები გვაქვს, არ ვზღუდავთ კლიენტებს, ჩვენთვის თავარია რომ რაღაც მინიმალური რეინჯი მაინც დაიცვან რა, იმიტომ რომ შესაძლებელი არის სიტყვაზე ადამიანმა მოუმართოს 2 დღით ადრე, თუმცა სასურველია თუ მაგალითად ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება აქვს მას ან მისი ოჯახის წევრს, როცა ეს მკვეთრი გაუარესება დაფიქსირდება დოკუმენტურად, ცხადია შეტყობინება დატოვონ სადაზღვევო კომპანიაში და ეს დოკუმენტაცია ჩაგვაპარონ, იმიტომ რომ როცა სადაზღვევო შემთხვევა დგება, აი ის მომენტი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. სიტყვაზე თუ ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება მოხდა, ხო, გამგზავრებამდე დაუშვათ 10 დღით ადრე. ანუ 12 დღით ადრე მას ხომ არ ეცოდინებოდა ამის შესახებ. შესაბამისად, სწორედ 10 დღით ადრე, როცა მას ექნება დოკუმენტურად დადასტურებული, რომ ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება მოხდა და რის გამოც ის ვეღარ მიემგზავრება და სადაზღვევო კომპანიისგან ითხოვს ანაზღაურებას, ხო, ავიაბილეტზე გადახდილი თანხისას, სასტუმროს ჯავშნისას, აი მაშინ უნდა დააფიქსიროს. ამიტომ ესე კაფიოდ ამ დედლაინს ჩვენ ვერ გამოსაზღვრავთ. თავიდან ბოლომდე დამოკიდებული ვართ რისკის წარმოშობის პერიოდზე. ეს დაზღვევა არის კლიენტსა და GPA Holding შორის თანამშრომლობა თუ სადმე არის თქვა ავიაკომპანიის როლიც, იმიტომ რომ თავად ავიაკომპანიებს ეკისრება თვალდებულება, რომ გზავრები უკან გამოგზავნონ საზღვარზე აშუქებენ. რადგანაც ჩვენ ვიღებთ იმ ტიპის რისკებზეც პასუხისმგებლობას, სადაც ავიაკომპანია არაფერ შუაში არ არის. ცხადია ჩვენ და მგზავრი ვართ, მოკლედ ერთმანეთთან კავშირში. ეს ჩვენი ურთიერთობა, ანუ ჩვენ ვიღებთ რისკებს, რომ გამგზავრებამდე წარმოშობილი კონკრეტული რისკებიდან გამომდინარეც ადამიანს ეს ფინანსური ხარჯები შემოსუბუქოთ, მათ შორის გამგზავრების პროცესშიც თუ უშუალოდ იქნება საზღვარზე უარი. ანუ ძალიან კომპლექსური დაზღვევაა, მინდა გითხრათ რა, იმიტომ რომ სანამ ადამიანი რაღაც კონკრეტულ მოგზაურობას გეგმავს, მას უკვე გაწერილი აქვს ეს კონკრეტული ფინანსური ხარჯები, ხომ ესეა? შესაბამისად, რადგან გაწერილი აქვს ეს ფინანსური ხარჯები, მან არ იცის ის კონკრეტული მოგზაურობა შედგება თუ არა. ამიტომ ორივე რისკის განვიცავთ ჩვენ იმისგანაც, რომ გაიგოს ადამიანმა სიტყვაზე თუ ვერ შედგა რაღაცა მისი თქვა ჯანმრთელობის პრობლემების გამო ან რაიმე სხვა თქვა შესაძლებელია სასამართლოში გამოიძახონ ან სამხედრო სავალდებულო სამსახურში, ესეც ხომ გარკვეული ტიპის რისკები არის, რომლის წინაშე სახელმწიფოს წინაშე პასუხისმგებელია ხო ადამიანი. ამ შემთხვევაშიც უფინანსებ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის სხვათა შორის, რაც რითაც ეს პროდუქტი გამოირჩევა და ძალიან ლოიალურია. ვინაიდან რადგან ჩვენ მასიურად თანამშრომლობთ ძირითადად ყველა წამყვან ტურისტულ კომპანიის საქართველოში, ხო, რეგიონებში საქართველოში მთლიანად, გამომდინარე აქედან ჩვენ ხშირად უსვავდით კითხვებს სიტყვაზე აი ამ ტიპის პროდუქტი რო ყოფილიყო, რაღაც ბრეინსტორმინგის სახით ჩავატარეთ, რა ტიპის პირობა უნდა დაეკმაყოფილებინა, ანუ აი ამ დაზღვევას. აი რა შემთხვევაში იქნებოდა ტურის დაზღვევა ღირებული ჩვენი მგზავრებისთვის და ძირითადად ამომნე რომ საკმაოდ ხშირი იყო მოვლენები მაშინ, როცა მაგალითად ორსულობიდან გამომდინარე ქალბატონს ეკრძალებოდა მოგზაურობა და გამომდინარე აქედან ვინაიდან ავიაბილეთების დაბრუნება ძირითადად სრული ღირებულების დაჯარიმებით ხდება ხოლმე, როგორც წესი, ან საკმაოდ მაღალია თანამონაწილეობის წილი ამ ჯარიმის ოდენობის ამ ღირებულებაში. გამომდინარე აქედან მოკლედ ჩვენმა კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამონაკლისებიდან 7-მდე ორსულობაში გამოწვეული ნებისმიერი ტიპის გართულება ამოეყო. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ძალიან ლოიალურები ვართ ამ ნაწილში და ჩვენთვის ნებისმიერი ქალბატონი, რომელიც შეიძენს ამ ჩვენს დაზღვევას და მათ შორის ქალბატონის ოჯახის წევრიც, იმიტომ რომ მისი ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება ცხადია. რა თქმა უნდა, ესახება ოჯახის დანარჩენ წევრზე და მის მოგზაურობებზე და შემდგომ გეგმებზე, ესეც შეტანილი გვაქვს ჩვენს რისკებში. ამიტომ ჩვენ ამით გამოვირჩევით დაბალი ფასით, გამოვირჩევით ლოიალურობით და გამოვირჩევით ბაზრის მოცვის მასშტაბურობით. ზაფხულის სეზონი აქტიურ ფაზაში შედის და დარწმუნებული ბევრისთვის აქტუალურ საკითხზე ვისაუბრეთ და ნამდვილად მნიშვნელოვანი შეთავაზება არის იმისათვის, რომ დაზღვეულები ვიყოთ მათ შორის საზღვარგარეთ მოგზაურობის დაგეგმვის შემთხვევაში. ირინა ნაცვლიშვილს GPA Holding-ის თბილისის გაყიდვების უფროს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. კეთილ დაშვებულებას გისურვებთ და რა თქმა უნდა საქმიან დასვენებას პარალელურად ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ და დაგებრუნდებით კიდევ
ერთი ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით და გაგაცნობთ კიდევ ერთ სტუმარს. ჩვენი რესპონდენტი ბოლო 7 წელია საქართველოში კივის, თხილისა და ღვინის წარმოებითა და ექსპორტითაა დაკავებული. სამეგრელოში ადგილობრივები კივის პლანტაციებში 24 ჰექტარზე გაშენებულ ბაღში უკვე წლებია მუშაობენ და პროდუქტი საქართველოს საზღვრებს დიდი ხანია გასცდა. ევროპულ ბაზართან ერთად ხილი ქართული წარმომავლობით და გამორჩეული სიტყვოთი აზიურ ბაზრებზე სინჯავს პოზიციებს. ნერგეტას დამფუძნებელს კოტე ვეკუას მასპინძლობდა საუბარს იმ საკონსტიტუციო ჩანაწერით დავიწყებთ, რომელიც მიწების უცხოელებზე გასხვისებას ეხება და რომელიც წლების წინ მოქმედების შემთხვევაშიც ნერგეტას წარმატებული ისტორია საქართველოში შესაძლოა ვერ შემდგარიყო. გამარჯობათ, მოგესალმებით. მინდა დავიწყოთ აი ამ თვითონ დაფუძნების ისტორიით, ნერგეტას დაფუძნების ისტორიით, როგორ მოხდა, როგორი იყო დასაწყისი და რატომ შეიძლება ყოფილიყო შეუძლებელი, რომ ნერგეტა ვერ შემდგარიყო წარმატებულ კომპანიად უცხოელებისთვის, რომ აგვეკრძალა სოფლის მეურნეობაში ინვესტირება. მე ისე გაგცემთ პასუხს, რომ ეს ამავდროულად იყოს პასუხი კითხვაზე, რომ უცხოური ინვესტიციები მაინც არ არის და რატომ, ხო? კი ბატონო. და არა ჩვენი ქრონოლოგია ნაკლებად საინტერესოა მე მგონი. რატომ არ არის ბევრი ინვესტიცია და რა არის ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში? ეს არის სანდო პარტნიორის პოვნა. უცხოელ ინვესტორს ვერც იქნება, ვერც სოფლის მეურნეობაში, ვერც გადამამუშავებელ მრეწველობაში, ვერც სხვა სექტორებში თუ ადგილზე სანდო პარტნიორი არ ყავს. სანდო პარტნიორში არ გულისხმობ მარტო პიროვნულად სანდო პიროვნებას. აქ იგულისხმება მისი საქმიანი საქმის წარმოების მიმართ ნდობა, თვითონ ამ ბიზნესის მიმართ ნდობა, ანუ რომ ეს ღირს ამის გაკეთება, რომ მომგებიანი იქნება, ხო? ხო და ისეც არ არის, რომ ყველაფერი ღირდეს, მაგრამ ერთ-ერთი იმ პროდუქტაგან სიტყვაზე ვიძახი, მე მაგალითად არასდროს არ ვეტყვი არც ერთ პარტნიორს, რომ დავუშვათ ვაშლი გავაშენოთ, იმიტომ რომ სოფლიოს ვაშლი არაკლია. და მაინც და მაინც არც პომიდორი. ისლანდიაში შეიძლება მოიყვანო და ფინეთში, ხო? ჩვენ საქართველოს უნდა ვეძებოთ ისეთი პროდუქტები, რომლებიც 20-30 წელი მაინც იქნება მომგებიანი.
და ეს კიდე მოდის ცოდნისგან. აი, დაუშვათ წამოვიდა ახალი ტრენდები, ჟოლო, მაყვალი, რომელზეც დიდი კვოტები აქვს ევროპაში. მაგაზეც ვისაუბროთ და პირველ შეკითხვას რომ დავასრულოთ. ანუ იმ ხალხსაც რომ გავცეთ პასუხი, ვინც იძახის, რომ მაინც არ არის ინვესტიციები და იმიტომ არ არის ბატონებო, რომ სანდო პარტნიორების პოვნა და სანდო საქმის პოვნა არ არის ადვილი. და ჩვენ ესე გავგვიმართლა, ჩვენც ვეძებდით და ეხლა ჩვენ რო შეგვეთავაზებინა ვინმესთვის რომ აი მოდი ვაშლი გავაშენოთ, ახლა არასდროს. თუმცა ისიც ანგარიში გასაწევია, რომ შედარებით, ანუ რაღაცა ხო იყო, ანუ ახ ფერეროზე შეიძლება მოვიყვანოთ მაგალითი, რომ ასე ვთქვათ, ღვინის ქვეყანა რო ქვია, სინამდვილეში თხილი უფრო მეტი გაგვაქვს, ვიდრე ღვინის პროდუქტები, ანუ კლიანტში მარკეტინგული პრობლემა არის, ვიდრე ისა. ეგ არის უფრო იმის პრობლემა, რომ იცით რა არის, აი ჩვენ სულ გვავიწყდება, ვინ არიან ჩვენი კომპანიების აქციონერები? რა ხალხია ეს ხალხი? რატო არის ეგ მნიშვნელოვანი გოტე? მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ის ელემენტარულად რომ ჩამოვთვალოთ ყველა აქციონერი დიდი კომპანიის, ხო? რაც მაგათ ალბათ ავტომობილებში და რაღაცებში აქვს დახარჯული, იგი რომ დაეხარჯათ მარკეტინგზე სიტყვაზე ევროპაში. შეიძლება და გაეტანათ კიდევაც ღვინო. აქ უფრო ცოტა სხვა პრობლემას და იმას არ ვამბობ, რომ ჩვენი მეღვინეები ცუდად მუშაობენ, პირიქით აქაც საკმაოდ სწრაფი პროგრესი გვაქვს, ანუ სწრაფი პროგრესი სად გვაქვს? რომელ ევროპულ თავარ სუპერმარკეტულ ქსელში დევს ქართული პროდუქტი. მე არ ვამბობ რიცში შეიტანეს იეგოს ეგ ქვევრის ღვინო სულ სხვა. ხო. მაგაზე საუბარი არც ღირს, იმიტომ რომ ეგ ხალხი არის მამდვილი გმირები, დღევანდელი ჩვენი ტურიზმისაც საქართველოს როგორც კარგი ქვეყნის სახელის დამკვიდრების საქმეში ქვევრის ღვინის ხალხი უფრო დიდ საქმეს აკეთებს, ვიდრე ყველა დიდი ღვინის ქარხანა ერთად აღებული. მაგრამ თქვენ გულისხმობთ ქარხნულ ღვინოებს. ხო, მაგრამ კონკურენცია სად არის? სად არის ჩემპიონთა ლიგა? ჩემპიონთა ლიგა არის ლიდლის, ალდის, რევეს, ედეკას, სეინსბურის, ვეითროუზის სუპერმარკეტის დახლებზე. არც ერთი ქართული პროდუქტი იქ არ დევს. რუსი ემიგრანტების მაღაზიაში ბერლინში სადღაც სარდაფში რო რაღაცა დევს, ეგ არაფერი არ არის. ეგ არაფერს არ ნიშნავს. ფერერო ახსენე შოთამ და მინდა რომ ნერგეტას აქციონერებზე არ დაგჭათ კითხვა, იმიტომ რომ აი კოტერაზე საუბრობთ, მენტალური ის ვარიანტია, მაგის ელემენტარულად კითხეთ ყველა ჩვენ არ ვარებთ ახლა, უნდა მანქანა უყიდია და უნდა იახტა, მაგრამ აქ რასაც ხას უსვამთ არის. მე მაგალითი მოვიყვანე ისეთი ანეკდოტური, თორემ რეინვესტირებას არ აკეთებენ ბიზნესში და ურჩევნიათ რაღაც სამხმარებლო ხარჯები რაღაცა ნაშებშია. ჩვენ ხო გვაქვს უფლება ამაზე საუბრის, იმიტომ რომ 2 წელი ჩვენი პროდუქტი იდო ლიდლის სუპერმარკეტში, ხო? ჩვენ თქვენ გავთხოვთ ჩვენ ხო ვიღაცას ვეძებეთ, ვიპოვეთ, ვესაუბრეთ, დავარწმუნეთ. მე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ რაღაცა სპეციფიკების მოწყობა დაგვჭირდა და რაღაც სასწაულების გაკეთება დაგვჭირდა. უბრალოდ სასოფლო სამეურნეო პროდუქტთან მე კი ვის სპეციფიკა არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ ხშირად გადაუწყდომი ვარ ამ აგრობიზნესში ვინც არის ჩართული, ჩივილს იმაზე, რომ ძალიან ძნელია უშუალოდ გადატანა პროდუქტ ტრანსპორტირება თვითმფრინავით ქართული პროდუქტის, იმიტომ რომ შეიძლება ნახევარი დისტანცია ჰოლანდიიდან ეს დისტანცია სიტყვაზე ორჯერ დიდი რო იყოს, ვიდრე ჩვენ გვიწევს გადაან, ჩვენ ორჯერ დიდ ფასს ვიხდიდეთ ამ გადაზიდვაში ტრანსპორტირებაში და სხვები ნაკლებს. ამიტომ ამ თვალსაზრისით კონკურენტულები არ ვართ, რადგან მე მარჟის აწევა გვიწევს და დიდი ფასის დადება ჩვენი პროდუქციისთვის. არ არის ეს ასე? მე მახსოვს მაგალითად აი თეთრი კუდის მაგალითი, როცა ჰოლანდიიდან სიტყვაზე ახლო აღმოსავლეთში ორჯერ იაფი უჯდებოდა საქართველოსთან. მე უბრალოდ ცოტა რაღაცა ვიცი თვითნავზეც, იმიტომ რომ სამეგრელოში იყო ერთი კოოპერატივი, მოყავდათ მწვანილი, ჩემი კლასელები არიან. და მინდოდა დავხმარებოდი მათ და ერთხელ ვიყავი ჰოლანდიაში, მწვანილის იმპორტიორებს შევხვდი, მაგრამ მე ისეთი მაღალი ფასები ქონდა ქართულ ავიაკომპანიებს და ასე უცხოურ ავიაკომპანიებსაც, რომ აი წარმოიდგინეთ თბილისიდან უბრალოდ სამეგრელო თბილისი, ამსტერდამი კლიენტის საწყობი 1 კილოგრამი ტრანსპორტირების ხელი იყო 3 ევრო და 20 ცენტი. ნუ ეგ დამთავრებულია საუბარი. მაგრამ ეს მალფუჭებად, სუპერ მალფუჭებადი რაღაცაზე ვაპო. დანარჩენ ამბავში ახლა
სამაგიეროდ იტალიაში რამდენი არის 1 საათი ხელფასი პლანტაციაში მუშის 10 евро, ხო? ჩვენთან არის 8-7 евро დღეში. თუ ლეგალური ხო და ეხლა იქ თუ შეიძლება სიტყვაზე ვიძახი ბოლონიიდან ჰამბურგამდე თუ ჯდება 1500 евро და აქედან ჰამბურგამდე 3000 ის მაინც სხვა რაღაცებში უნდა გაიქვითოს, იმიტომ რომ ჩვენ მე აი DCFP-საც შეეხება რომ აი ზოგს უხარია რომ ეხლა საბაჟო გადასახადი არ იქნებაო და თუ საქართველოში გაქვს ბიზნესი და გეშინია 3%-იანი საბაჟო გადასახადის ევროპაში და ამის გამო ვერ შეიტან, მაშინ საერთოდ ჯობია გაჩერდე, იმიტომ რომ შენ თუ სხვა რაღაცით ვერ იმაშვები იმ 3%-იანი მას. იმის იმედზე თუ ხარ ხო მარტო, მაშინ რა აზრი აქვს ეგეთი პროდუქტის წარმოებას? შეიძლება 5 წლის მერე რაღაც შეიცვალოს და ისევ გახდეს ხო ის საბაჟო. დაუბრუნდეთ აი მიწის გაყიდვის თემას. თქვენ რას საფრთხებს თქვენ როგორც ინდუსტრიის ინსაიდერს გეკითხებით, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ ბევრი კომენტარი ეკონომისტებისგან, იქ საპარლამენტო გამოსვლები იყო და უფრო მოვისმინეთ აი ფართო ხედვის მაკრო ხედვის ადამიანებს. თქვენ ხართ უშუალოდ ჩართული ამ ინდუსტრიაში, უშუალოდ გაქვთ შეხება ამ პრობლემატიკასთან და მაინტერესებს აი თქვენი აზრი ამ კანონ პროექტზე. ეს ძალიან დიდი შეკითხვა. კანონ პროექტზე არა უკვე კანონზე. იცით როგორ არის ძალიან ბევრი არის ელემენტარულად სოდნის და ინფორმაციის არარსებობის გამო. როგორ გაგალდათ ინფორმაცია ენერგეტიკა ამოქმედებით. თქვენ ცოდნაც ხო შეიძინეთ პარალელურ რეჟიმში. ანუ მე ამ კითხვის პარალელურად რაც ჩვენთან დაგისვათ, კოტე მინდა რომ თქვენ მაქსიმალურად აი ის რა არის გასაზიარებელი. გასაზიარებელი რა არის და აი ყველაზე მთავარი ხო, აი ამას აბსოლუტურად ნომერ პირველი რაც არის. რომ იცოდე რა უნდა მომხმარებას. აი დავუშვათ, მოვიყონ მაგალითს. რატომ არის ნებისმიერი თხილკაკლოვანი ფაქტიურად პერსპექტიული კულტურა? ვიღაცა იტყვის რომ იმიტომ მოთხოვნა, ეხლა მოთხოვნა საიდან მოდის? აი ძალიან გეტყვით უზუსტეს მაგალითს. ევროპაში, ამერიკაში, განვითარებულ ქვეყნებში ადამიანები ცხოვრობენ 80 წელი უკვე თითქმის ყველა. უნდათ კიდე 90 წელი ცხოვრონ. თან ისე რომ არაფერი არ ტკიოდეთ. ევროპაში ჩვეულებრივი სადილის მერე დესერტი იყო რაღაცა ტკბილეული, ან ნამცხვარი, შაქრიანი რაღაც ისეთი. ნაყინი იტალიაში სიტყვაზე ხო? გერმანიაში. ეს ნელ-ნელა იცვლება. მე ხა ვამბობ ინფორმაციას, რომელიც აი მართლა ხო ხა გავს თხილს და არ იცის რატო ხდება ეს რა. ეს რას ნიშნავს ახლა? იცვლება რითი? ისა უმარილო, უშაქრო, თხილკაკლოვანებით, ქიშმიში და ხო არ გინახიათ თხილნა, სხვადასხვა თხილი და ქიშმიში ერთად რო. ის რომ ვიღაცა ჰანსი თუ იურგენი თუ მატილდა სადღაც გერმანიაში სადილის მერე უარს ამბობს იმ ტორტზე და შაქარზე და ამის ნაცვლად რაღაც ქეშიუ, მაკადამია, თხილი, კაკალი, ქიშმიშის აყოლებს ამ სადილს და ეგეთი არის 500 მილიონი. ეს უკვე მთლიანად ცვლის სიტუაციას, ხო? ეს იწევს მოთხოვნას. იმიტომ არის ახლა ძალიან დიდი შესაძლებლობა დაუშვათ ნებისმიერ თხილკაკლოვანებში. ჩვენ კიდე ამ დროს იმის მაგივრად რომ მხოლოდ თხილზე არ ვიყოთ დამოკიდებული, განავითაროთ ნუში, კაკალი, რა შეიძლება კიდე მოვიდეს საქართველოში. ნუ სიტყვაზე მიწის თხილი, მე არ ვიცი ზუსტად მოვათვალე. ამის მაგივრად კეტავთ ამ არხს ახლა. კეტავთ რატო? აი რატო? ეს კანონი რას გძალავს ხო გასაგებია. მაგრამ ეს ამაზე არ უნდა გავჩერდეთ, უნდა ვისაუბროთ რას უშვებს ეს კანონი. თანამონაწილეობის ნაწილი. ხო. აი დავუშვათ, ეს კანონი გძალავს, სინამდვილეში რას გძალავს და რას უშვებს. გასაგებია რომ ესე პირველ გვერდზე წერია რომ ეს არ შეიძლება. მაგრამ ეს მიწა ხო არსად არ ქრება. ეს შესაძლებლობები ხო არსებობს. ხო გასაგებია რომ მოთხოვნა რაღაც პროდუქტებზე გაიზრდება. ანუ ვიღაც ბიზნესმენებს ხო მოუნდება ამის გაკეთება. და ეხლა რა გამოვა? მე პირადად არ მაქვს ჩემი დავუშვათ არის რაღაც პროექტი, რომელიც 10 მილიონი ჯდება. 10 მილიონი უნდა. მე არ მაქვს 10 მილიონი. 1 მილიონიც არ მაქვს. მაგრამ ის პარტნიორი, რომელიც მე ვიპოვე, უბრალოდ იმის გულისთვის რომ მე ეს ყველაფერი შევქმენი და
დობაში და უშუალოდ 10%-ს მაძლევს სისტემა, მიუხედავად იმისა, რომ არაფერი არ ჩამი. ფაქტობრივად ეს კანონი ჩემნაირებს ეუბნება და უშუალოდ აგრარული უნივერსიტეტის დამთავრებულებს სწავლენ ახლა ევროპაში ისწავლიან, ვიღაცას გაიცნობენ, დობას მოიპოვებენ და ეგეთებს ჩემნაირებს ეუბნებიან, რომ შენ არა და წეგან ვიზით საუბრობდით შენ არა, შენ ამის უფლებ ამ პროექტში მონაწილეობის უფლება არ გაქვს, მაგრამ აი იმ ქართველებმა ვინც 90-იან წლებში დააგროვეს მილიონები, ვინც მერე ამას მოუმატეს, მერთმა ხელი მოუმართოს. ეს არის რაღაც 100 თუ 200 კაცი საქართველოში. იმ ქართველს შეუძლია 10 მილიონი და 5 მილიონი 100,000 დადოს, ხო? იმას შეუძლია, მე არ შემიძლია. ანუ ფაქტობრივად ეს კანონი მე მართლა ვფიქრობ საკონსტიტუციაში ხო არ შეიძლება ამ მიმართულებით ამის გასაჩივრება, რომ ფაქტობრივად გამოდის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე დაუშვათ არ მაქვს არანაირი ესეთი წარსული და ეს ფული კიდე ამ ხალხმა როგორი შევ კიდე გასაკვირია და ძალიან ბევრი დიდი პროექტები საქართველოში ოფშორულ კომპანიებით არის რეგისტრირებული და კიდე საკითხავია ჩემი მოყვანილი ინვესტიციიდან დარჩება საქართველოს მეტი თუ აი იმ პროექტებიდან, იმიტომ რომ ისინი თითქმის ნახევარფასშია ყიდიან ამ ოფშორს, მე ამ ოფშორიდან ყიდიან ნამდვილ კლიენტს, მოგება სხვაგან ილეთება, ხო? და რომელია უფრო მართლა მომგებიანი. ანუ ფაქტობრივად მე მეუბნებიან, რომ შენ არა, მაგრამ იმან ვინც უკვე აქვს ფული, არის ქართველი, იმას კი. აი ეს არის სინამდვილეში ამ კანონის შედეგი. აი, საიდერო ხედავთ, ძალიან საინტერესო პერსპექტივაა, რომელიც არავის არ უსაუბრია. ეგ არის და მეორე საქართველოს მოხალე ყველაზე ისეთი რა არის, იცი? ხა ის ხალხი ვინც ტაშს უკრავს. უბრალო ხალხი. ვისაც გონია რომ რაღაცა მოიგო ამით, ხო? სინამდვილეში კი არ მოიგო. მეორე მხრივ მე არ ვამბობ რომ ვიღაც კონსულტანტი მოიყვანეს ამათ და იმ კონსულტანტმა უთხრა რომ ესეთი დიდი შესაძლებლობებია, მოდი ეს დაბლოკეთ და თქვენთვის შეინახეთ. მე ამას არ ვამბობ, თუმცა არც ეს არის გამორიცხული. მაგრამ სანამ მე ისიც ხო გასაგებია რომ ამ ხალხს ჯერ არც ალია ამისთვის, იმიტომ რომ კორპუსების აშენება წელიწადნახევარში $300 კვადრატული $1000 გაყე უფრო მომგებიანი ხო. სანამ ახლა ეს ხალხი მოიცლის ამ მიგდებული მიწებში ინვესტიციებისთვის. იმის მაგივრად რომ ეხლაც შეიძლებოდეს და ის უბრალო ხალხი ვისაც დასაკვრევინებენ, ეხლაც დასაქმდეს. ისევ იმ გაჭირებულს მოუწევს 10-15 წელი ლოდინი, სანამ ვიღაცა ქართველი დაინტერესდება ამ სოფლის მეურნეობით. ბოლო კითხვა უნდა დავასრულოთ ეთერი. ჩანს დადებით იცოდა რაღაცები უარყოფით იცო. დადებითი რა ჩანს ამ გადაწყვეტილების მიმართ? რაიმე იკითხება თქვენთვის? ერთი კონკრეტული შესაძლებლობა არ მაინტერესებს ბატონ კონსტანტინეს. შესაძლებლობა სხვა არ. შესაძლებლობას კანონს ყოველთვის უპოვე. ბოლო-ბოლო თქვენ თქმის არ იყოს, ახალ იურისტები რაღაც მინიმალურ გარანტიას ან როგორც უყვართ მაქსიმალურს მოგცემენ და გაასაჩივრებ. მე ვამბობ არსებული რედაქცია. რაიმის შესაძლებლობას იძლევა? განვითარების რაიმე რაციო მანდეებს? ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული სიტუაცია ჩვენ კომპანიას. 4 წლიანი ურთიერთობის შემდეგ ერთ-ერთ ძალიან ძლიერ გერმანულ კომპანიის ფლობელთან როგორც იქნა დავით ახმეტი იმაზე რომ როგორც ენერგეტიკაში განახორციელება ინვესტიცია. ასევე აღმოსავლეთ საქართველოში გვინდოდა მიწების შეძენა და იქ სერიოზული პროექტის გაკეთება. და ეხლა მოგვისწოს ზუსტად აი ამ კანონი. ანუ აი ამ კონკრეტული მაგალითით სიტყვაზე ჩვენ ამას ხო ვერ განვახორციელებთ. ანუ მე მეუბნება სახელმწიფო რომ შენ რაღაც არ გაქვს რაღაცა შენითი ну ვიღაცა იპოვე იწვალე იქით და დაარწმუნე საქმით მართლა ხო შენ არა მაგრამ აი ვიღაცა სხვა შეიძლება რამე ეს სამართლოც არის ეს არ არის მარტო ეკონომიკა და ბიზნესი მე ფაქტიურად და ჩემნაირებს სახელმწიფო ეუბნება უარს ამ ქვეყნის განვითარების თანამონაწილეობაში და ისევ აძლევს შესაძლებლობას იმ ხალხს რომელმაც უკვე რაღაც კაპიტალი დააგროვა და ანუ ფაქტიურად იგივე ჯგუფის ხელში არის ბინები, მთები, წყლები, პორტები, ჰესები და ის ახლა აგრარული ბიზნესიც ამათი უნდა გახდეს და რაღაც ოლიგოპოლია. რა ვიცი, დადებითი რა უნდა ვნახოთ. მე კიდე მინდა ვთქვა რომ მე რო ველაპარაკები ამ უბრალო ხალხს, ყველას აღიზიანებს ეს აზიური ქვეყნიდან შემოსული ხალხი. ამის მოგვარება ხო მიგრაციის კანონით შეიძლება. ხო შეიძლება ელემენტარულად არ არის მაინც და მაინც მე მგონი არავინ არ დაგვდებს ბრალს რასიზმში ხო ევროკავშირიც ხო უარსებუნება ღარიბი ქვეყნებიდან მოვიზოთ ხალხის შესვლას ხო ჩვენს მიგრაციის კანონში მოვიფიქროთ ისეთი რაღაცა რომ სიტყვაზე ჩვენზე უფრო ღარიბი ეკონომიკური მიზეზით იქიდან არ იყოს დაუშვათ ბევრი მიგრაცია უფრო ღარიბი ვიღად არის ნუ სიტყვაზე
ხო და რა შუაშია დაუშვათ ანტიბიოტიკებით, ანუ 1000-დან 900 თუ არ გჭირდება, იმასაც კლავ და 100 თუ რომელიც სასარგებლოა შენთვის, რომელიც არც 5 ცოლი ყავს, არც 30 შვილი, ხო, უბრალოდ ფულს ჩადებს და წელიწადში ორჯერ ჩამო. იმასაც უარსებობდნენ. ბოლო ერთი თვეა. აქტიურად ყველა ეთერში პოლიტიკური თოქ-შოუები იქნება თუ ჩვენთან. უამრავი სიუჟეტის ნახე ენერგეტიკასთან დაკავშირებით. იყო რაიმე გამოხმაურება, ვინმე როგორც განსხვავებული აზრი, ვინმე მოიკითხა კანონმდებლობიდან ან აღმასრულებელი ხელისუფლებიდან. არა. ისევე როგორც თავის დროზე როცა ენერგეტიკას იაპონია იყო თუ სხვა ისეთი დახურული ქვეყნები, ჩვენი არც დაინტერესებულან თუ როგორ გადის ენერგეტიკის პროდუქცია იქ. ეგ მაინც იმდენად საწყენი არ არის, იმიტომ რომ რა არის საწყენი? მე პირადად სულ ამჭირდება მაინც და მაინც ძალიან ზედმეტი ყურადღება და ისა ხო? აი მაგალითად მე მახსოვს ყოველთვის ხელისუფლება რო იცვლებოდა მე ხან ერთ სასტუმროში იყო შეხვედრა ხან მეორეში და ეგრევე ეს მსხვილი ბიზნესი მივარდებოდა სააკაშვილსაც და ივანიშვილსაც და აი ჩვენთან თუ გენთქნებათ კონსულტაცია აი მსხვილი ბიზნესი და რაღაცა საბჭოებს ქმნიან, ასოციაციებს ქმნიან რატომ უნდა იყოს ეს საჭირო? თუ არის კანონი სიტყვაზე და ეს ავტომატიზირებულია ნებართვან რა, საერთოდ რატომ უნდა იყოს საჭირო ვიღაცასთან მიხვიდე, ეხვეწო, რაღაცას თხოვო, ხო? იმიტომ რომ შეიძლება უცებ ისეთი რეგულაციური წნეხი დააკისრონ, რომ აი თქვენ მაგალითზე შეიძლება გაწყვიტონ წელში. თვითონაც ხო უკეთესი იქნებოდა, რომ აზრი ეკითხა ჯერ სანამ ამ კანონს მიიღებდა. გასაგებია, მაგრამ იქ მაინც უფრო მგონია, რომ რაღაც ლობიურ ხო ესეთი რომ თორემ აი ახლა მაგალითად ლობინგშიც უნდა ჩაერთო. რატომ არ უნდა აწყობდე? რატომ არ იღებს ხმას არავინ სხვა სიტყვაზე ბანკები და ასე შემდეგ. ელემენტარულად ბანკებს არ უნდათ რომ სოფლებში უფრო მეტ ადამიანს ჰქონდეს მეტი ხელფასი რომ ბოლოს და ბოლოს თავისი სესხი მეტი გასცენ, ხო? მე ვიცი რომ ბანკებს საკმაოდ მძიმე პოზიცია ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ელემენტარულად როგორც უზრუნველყოფის საგანი ძალიან ბევრი რამ დგებოდა კითხვის ნიშნის ქვეშ. უბრალოდ მე ვიცი რომ იყო კონსულტაციები პრემიერ-მინისტრის და ფინანსთა მინისტრის დონეზე, თორე ის რასაც ქვია უზრუნველყოფის საგანი, ფაქტიურად თავდაპირველი რედაქციით თემა აღარ არსებობდა ბატონ გოსტანია, შანსი არ იყო. უნდა დავასრულოთ, ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა განვაგრძოთ ეს თემა და ჩვენთვის გულსატკენია, რომ თქვენთან დაკავშირებით ეს კომუნიკაცია არ დგება, თუმცა კომუნიკაცია მართლა თქვენთვის არ იყოს, იქით იყოს. მთავარია, რომ ეს ყველაფერი იყოს გააზრებული. გერმანელ პარტნიორთან თემა იმედია დახურული ბოლომდე. ხო, მაგრამ ეხლა ძანეთ ამ მომენტისათვის გაყინული არ არის, ხო? იმაზე ჩვენი კომპანიის რაღაც დიდი უმრავლესობა ისედაც უცხოელს ეკუთვნის და ერთი უცხოელის წილის ნაწილი რომ მეორე უცხოელი მეყიდა და ფაქტობრივად ჯამში ის 80% არ გაიზრდება. ახალ მიწის ყიდვას არ ვაპირებ ზუგდიდში ყოველთვის. და ამაზეც უარი არის. საჯარო რეესტრი მქონდა მე საუბარი და დამთავრდა. არ არის. არ დარეგისტრირდებაო ეს შემოსვლა. ანუ აგრეა რა, აი ხო შემოდის კაცი უნდა რამოდენ აქ 200 და 300,000 დოლარზე არ არის საუბარი. სერიოზული ინვესტიციის საუბარი და ძლივს ეს კაცი დათანხმდა, ჩამოვიდა, უნდა და კანონიც დახვდა. კანონიც დახვდა. კონსტანტინოვეგოა, ენერგეტიკასთან დამფუძნებელი. ისე ახლა გამახსენდა რა. ერთ-ერთი ყველაზე კაი ქარხნულ ღვინოებზე რო საუბრე. ერთ-ერთი ყველაზე კარგი ქარხნული ღვინოა, შუხმანის ღვინოა. ყოველ 8 საათზე შევხვდებით აუცილებლად ერთმანეთს საბადროებით. წინ ქალების ნარატივია და შემდეგ საქმის კურსი ბექაბაციკაცთან საბადროებით.